მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზაურებისთვის, დიდი მადლობა ბატონ ნუგზარს, საინტერესო ლექცია გვექნება. დღევანდელი ლექციის მოგზაურებელი იქნება რელიგიათმცოდნე პროფესორი ბატონ ნუგზარ ბარდაველიძე. ასე დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ მოწვევისათვის და მივესალმებით ჩვენ აუდიტორიას. თემა არის ეკლესიის განყოფა, მიზეზები და შედეგები, ყოველ შემთხვევაში ესე შევთანხმდით ჩვენ წინასწარი მოლაპარაკება როცა იყო თემა აქტუალურია საკმაოდ, აი ეს კრებული მაქვს წარმოდგენილი ეს რამდენიმე წლის წინ გამოვში, აქ მთელი მოხსენება არის საკმაოდ დიდი, თითქმის 30 გვერდია აი ამ თემას შეეხება, იმის მერე არაერთი თქვათ მიწვევა მქონდა ტელევიზიით ზუსტად ამ თემაზე, ნუ ყოველ შემთხვევაში შანს რომ ეს კი მართალი 1000 წლის წინ მოხდა. თემა არის ძალიან აქტუალური და ალბათ ესევე დარჩება კიდე კარგად დიდხანს, სანამ არის ეს გაყოფილი კონფესიები და მათ შორის, ნუ თლათ ესეთი სიყვარულით ახსავსეთ, ესეთი დიალოგი მაინც არ არის ჯერჯერობით. თუმცა რა თქმა უნდა, ბევრი რამე შეცვლილი. ხო, ეს თემა და აქვე, ნუ თუ ინტერესები იქნება, მაგრამ იმიტომ რაღაცნაირად კიდეც კავშირშია დღევანდელ თემასთან, უკრაინის ავტოკეფალიის თემასაც შევეხები, იმიტომ ისიც ფაქტიურად ეკლესიის განყოფას და თქვათ აი ამ დაპირისპირებებთან არის აი ამ კონტექსტში არის. კარგით, მაშინ მე ხა მაინც შევეცდები ხა თქვათ ესე რომ არ გამოვიდეს მონოლოგი. ნუ კითხვები იქნება ალბათ და მე კითხვებსაც დავცეთ პასუხი. უფრო ესე ცოცხალ საუბარში. ოფიციალურად მიჩნეულია, რომ 1054 წელს ივნისში მოხდა დიდი სქიზმა, დიდი გაყოფა, ანუ გაიყო ეს აღმოსავლეთის და დასავლეთის ეკლესიები. თუმცა თუ კარგად ჩაუღმავდებით, ნახავთ, რომ ეს არ არის სინამდვილეში ეს. ეს უბრალოდ რაღაც ერთი თარიღი არის, რომელიც ნუ ეხლა ხო ეს ისტორიის წინში რაღაც ხონდა ჩაწერო თარიღი და ეს თარიღი და მე ყველა ამას იმეორებს. არის ეს ძალიან საინტერესო მკვლევარი გახლავთ, იუ კონგარი, ეს არის იყო ფრანგი სასულიერო პირი, პროფესორი ამ რელიგიის ისტორიის კვლევაში, განსაკუთრებით აი აღმოსავლეთ დასავლეთის ეკლესიების ურთიერთობა, აი ამ კომისიის წევრიც და მისი კვლევი დაждდა არ დაეზარა დაიანგარიშა და აი ამ პერიოდის მანძილზე პირველი 1000 წლეულის 700 წელი აიღო, ხო? იქიდან ჩანს რომ თითქმის ნახევარზე მეტი დრო ეს ეკლესიები განხეთქილებაში იყვნენ, ერთმანეთს არ ესაუბრებოდნენ. აი ამ თარიღის მერეც ნახავთ რომ მოხდა რამდენჯერმე შერიგება, მაგრამ საბოლოოდ მაინც ეს დაპირისპირება გაგრძელდა. უბრალოდ ეს ესეთი თარიღი არის მიჩნეული, თორე ამის მერეც იმასაც შევეხები მერე, თქვათ ეკლესიებს შორის ეს ურთიერთობა და ის ოფიციალურად იქნა გაფორმებული. ეხლა მაშინ რახან მიზეზებზე არის საუბარი, მე უბრალოდ კონსპექტის სახით მაქვს, რომ ჯობი უფრო ისე დროს რომ მოუფრთხილდეთ. ბევრი ლაპარაკი არ გამომივიდეს, ძალიან კონკრეტულად გავცემ თქვათ პასუხებს, რაც არის მთავარი მიზეზები. პირველი ეს ითვლება პოლიტიკური და ასევე კულტურული. იმიტომ როცა საუბრობენ მარტო პოლიტიკურ მიზეზებზე არ არის სწორი. ნუ რა თქმა უნდა, ხა პოლიტიკა ყველაფერს განსაზღვრავს და თუ ავიღებ თქვათ ეკლესიას, ამ ინსტიტუციას, ისიც რა თქმა უნდა, ხა რაც არ უნდა თქვან, რომ არადა ჩვენ პოლიტიკაზე ზევით დგევარ თუ გვერდზე თუ ქვევით, არ აქვს ნიშანი. პოლიტიკა განსაზღვრავს ყველაფერს, თვითონ ეკლესიებსაც თავის ეკლესიას შორისი ურთიერთობები და პოლიტიკა გააჩნიათ. ამიტომ რა ამის მტკიცება რომ თუ პოლიტიკა ცალკეა და საეკლესიო და შიდა საეკლესიო თუ ეკლესიას შორის ურთიერთობები, მე ვთვლი რომ არ არის სწორი. ნუ მთავარი მიზეზი ის გახდათ, რომ 395 წელს რომის იმპერია გაიყო. ეს არის იმპერია გაიყო. აღმოსავლეთ რომის იმპერია, ნუ დედაქალაქი კონსტანტინოპოლი და დასავლეთ რომის იმპერია დედაქალაქით რომით. აი ესეთი სურათი მივიღეთ. მანამდე თუ გადავალებ თვალს აი ქრისტიანობის პირველი საუკუნეების პერიოდს თუ ავიღებ, ჩამოყალიბდა კი ეპარქიები ბევრი იყო, ბევრი ეპისკოპოსი იყო,
უკვე მე თქვათ, აი პირველი და მეორე საეკლესიო კრებები რომ მაშინ ხედავთ რომ ესეთ პენტარქია ესეთი ინსტიტუტი უწოდებენ ეს მეცნიერები პენტარქიას, ანუ ხუთა მმართველობა, ანუ ხუთი ეპისკოპოსი გამოიყო, რომელთა ძალაუფლებაც უფრო მეტი იყო, უპირატესი იყო, ვიდრე თქვა დანარჩენი ეპისკოპოსების. ეს არის რომი. ამაზე ორი სიტუაცია უნდა თქვა, რატო რომია პირველ ადგილზე. იმიტომ რომ ესო ქრისტემ თავის მოციქულს პეტრეს თქვა დაავალა თავისი თქვა ცხოვრების წყებს. ანუ იგულისხმება ის ეკლესია, ხო? პეტრეს დაავალა. ანუ ის გამორჩეული ესეც იწოდება ის ეკლესიის თავი. ნუ ეკლესიის თავს უწოდებენ პავლე მოციქულს. პეტრე მოციქულის და პავლე მოციქულიც ისინი რომში ჩამოვიდნენ, იქ მოღვაწეობდნენ და იქ აღესრულნენ და დაკრძალულებიც იქ არიან. პეტრეა დაკრძალული. წმინდა პეტრეს ტაძარი იქ საკურთხევლის ქვევით არის დაკრძალული. ხოლო პავლე დაკრძალეს, თავი მოკეთეს და ეს იყო იმ პერიოდში მაშინ რომის გალავნის გარეთ და იქ ეხა დიდი ტაძარი არის აგებული, წმინდა პავლეს ტაძარი, ესეც ქვია წმინდა პავლეს ტაძარი გალავნის გარეთ. სან პაოლო ფუორი ლე მურა, აი მაგას ნიშნავს გალავნის გარეთ. ხო ეს არის და პირველ ეპისკოპოსად ითვლება პეტრე მოციქული. ანუ რომის პაპები აცხადებენ, რომ ისინი პეტრეს ტახტზე, ანუ პეტრეს საყდარზე ზიან და პირველ პაპად, რომის პირველ პაპად ითვლება პეტრე მოციქული. აი ეს არის თუ რაც განაპირობებს რომის, რა ქვია, უპირატესობას. აი ამ ჩამონათვალში, ხო, ეპისკოპოსების. ანუ რომის ეპისკოპოსი. შემდგომი თქვა ალექსანდრიის ნუ ახლა პაპი ეპისკოპოსი ამას არ აქვს დიდი განსხვავება, ბერძნული სიტყვა არის, თქვა, უბრალოდ, ნუ ტრადიცია რო თქვა, რომის ეპისკოპოსს პაპს უწოდებენ, ასევე და ალექსანდრიის ეპისკოპოსსაც თქვა ეს ტიტული არის პაპი. ანტიოხიის, სადაც თქვა პირველი ეკლესია ჩამოყალიბდა ქრისტიანული, იერუსალიმის და ნუ შემდგომ უკვე კონსტანტინოპოლი, როგორც თქვა, დედაქალაქი და მეოთხე კრებაზე უკვე კონსტანტინოპოლი აღიარეს უკვე მეორე რომად. და თქვა მეორე ადგილი აიღო კონსტანტინოპოლის ეპისკოპოსმა, ნუ პატრიარხმა. და რომ გაიყო ეს რომის იმპერია, ესე აღმოჩნდა, რომ კონსტანტინოპოლიც, ანტიოქიაც, იერუსალიმიც და ალექსანდრიაც აღმოჩნდნენ აღმოსავლეთ რომის იმპერიაში. ხოლო დასავლეთ რომის იმპერიაში აღმოჩნდა ერთი მმართველი, თქვა რომის ეპისკოპოსი, რომის პაპი. იქ თქვა 4 იყო, დასავლეთში იყო 1. ამას მერე კიდევ მიუბრუნდებით, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ასევე ეს არის კულტურული, ასეთი ლინგვისტური განსხვავება, რომელიც არსებობდა რომის იმპერიაში. აღმოსავლეთ რომის იმპერია, ანუ სადაც ეს 4 თქვა მღვდელმთავარი არის, ანუ მთელი ეს დიდი რეგიონი, ეს იყო ბერძნულენოვანი და იყო აქ ბერძნული კულტურა. საუბრობდნენ ისინი ბერძნულად, ეს ანიშნავს, რომ ეთნიკურად ყველა ბერძენი იყო. რა თქმა უნდა, ესე არის, მაგრამ როგორც დღეს თქვა ეს ინგლისური ენა არის ესეთი კომუნიკაციის საშუალება, მაშინაც ბერძნული ენა ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, ერთადერთი არ იყო ბერძნული ენა აღმოსავლეთ რომის იმპერიაში. და რადგან თქვა ის პირველი ქრისტიანული ძეგლები ძირითადში მაინც ბერძნულ ენაზე ითვლებოდა, კი არა, შეიქმნა, ხვალ ბერძნები თვლიდნენ, რომ ეს მათი ესეთი ეროვნული მონაპოვარი არის, ხო? იმიტომ დღესაც თქვა ბერძნულ ეკლესიას უწოდებენ, ხო? აი აღმოსავლურ მართლმადიდებლურ ეკლესიას, ნუ მეურნეოდ ბერძნულ ეკლესიასაც უწოდებენ. ასევე მათი ჩაცმულობაც ყველაფერი იყო, თქვა, აი ბერძნული. დადიოდნენ გძელი წვერით, გძელი თმებით, 60 წისეთი ჰქონდა და ამან განაპირობა, რომ ის რაღაც ამ აღმოსავლეთ რომის იმპერიაში რაღაც ესე იგი ერთი ესეთი კულტურული ერთიანობა. დასავლეთ ავიღებ, თქვა, იქ შედის დღევანდელი, თქვა, იტალიის, გერმანიის, საფრანგეთი, ესპანეთი, ეს ტერიტორია მაშინ ჩრდილო აფრიკაც, იქ ლათინური ენა იყო გაბატონებული, კულტურაც უფრო ლათინური იყო, ჩაცმა დახურა ყველაფერი, თუნდაც ის რომ ყოველდღე პირსი პარსავდნენ, ეს ლათინური, თქვა, წესი იყო.
ანუ ვიზუალურად ადამიანი თქვათ რომ შეხედავდა, იმიტომ შეხედავდა ესეთ მკვეთრ განსხვავებას თქვათ აღმოსავლურ ეკლესიის წევრებსა და დასავლური ეკლესიის წევრებს შორის. შესამოსიც ესეთი განსხვავებული იყო დღემდე თუ ავიღებთ მაგალითად კათოლიკურ ეკლესიას ვნახავთ იმათ ის სამოსიაცვიათ სამღვდელოებას რაც იმ პერიოდში თქვათ იმ პატრიციებს ეცვათ ამ 15 საუკუნის წინ ხოლო თუ აღმოსავლეთ ეკლესიის სამღვდელოების სამოსელს ვნახავთ იმათ აცვიათ ის რაც აღმოსავლეთ რომის იმპერიაში ბიზანტიის იმპერიაში თქვათ იმპერატორს და დიდებულებს ეცვათ რა შემორჩა იმ პერიოდიდან ანუ ესე ზამკვეთრი განსხვავება ეხლა მე წვერი ახსენე და ეს თითქოს ერთ შეხედვით მეორე ხარისხოვანია მაგრამ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ამას მაგალითად მახსოვს მე ერთი რამდენიმე წლის ნატოს სწავლებაზე ვიყავი შეერთებულ შტატებში და იქ მართლმადიდებელი კაპელანი მოვიდა ქართული დელეგაცია იყო სამხედროების იქ სერბები ბულგარელები ისინიც იყვნენ მოვიდა მართლმადიდებელი კაპელანი ეხა იქ ამერიკის ჯარებში მართლმადიდებელი კაპელანი იშვიათობა სულ ფაროსტები მაშინ ეთქვა რამდენიმე კაპელანი ყავთ მართლმადიდებელი რომ მოვიდა პირველი რაც თქვათ ხა ჩემთან მოვიდა როგორც ჯგუფის ხელმძღვანელი ვიყავი და რაღაც ბოდიშის მოხტასავით მოვიდა რა ვქნა მე აქ კაპელანი კი ვარ მაგრამ სამხედრო მოსამსახურე ოფიცერიო და ამიტომ ისა წვერს არ ვატარებო და ვიცი ხა თქვა და ცოტა უხერხულო მას გამოიწვევს ესო მართალია ამას დიდ ყურადღებას თქვათ აქცევენ აღმოსავლური ეკლესიის წევრები თუმცა თუ ავიღებთ ძველ პერიოდში დასავლეთ ეკლესიის წარმომადგენლებიც ატარებდნენ წვერს, მაგრამ ეს არ იყო რაღაც ესე დოგმატური ან პრინციპული მოთხოვნა არ იყო. თქვა ნაწილი ატარებდა წვერს, ნაწილი ჩანს არ ატარებდა არც მაშინვე. არის კატაკომბებში მაგალითად მე-4 საუკუნის, მე-3 საუკუნის წყემსი კეთილის ესეთი ფრესკებია შემონახული კედელზე მხატვრობა, სადაც იქ იესო ქრისტე როგორც წყემსი კეთილია გამოსახული უწვერულო არის, არა აქვს წვერებას. ანუ იმ პერიოდის კიდე მე-3 საუკუნეში ჩანს, თქვათ, იმ იტალიის ტერიტორიაზე მაცხოვრის გამოსახვის აი ესეთი, თქვათ, ტრადიციაც ყოფილა იმ პერიოდში. კარგით, ეს გავიგე და ეს სხვა შორის არის ძალიან ქვია მნიშვნელოვანი. ასევე არის ესეთი, დავარქვათ ამას ბერძნული, თქვათ, ამბიცია, რომ ისინი ძალიან გამორჩეულები არიან, რა ესეთი პლატონი ყავდათ, არისტოტელე ყავდათ, აი ესეთი კულტურის შემოქმედები არიან, ჰქონდათ ეს მაშინაც და მერეც ეს ამბიცია და თქვათ ძალიან ესე მტკივნეულად იღებდნენ, რომ აი რატო უნდა იყვნენ, თქვათ, ეს ლათინები ან ამ ეკლესიის მეთაური, დასავლეთის ეკლესიის მეთაური პირველ ადგილზე. ამასაც თუმცა ესეთი ფსიქოლოგიური ის ქონდა მნიშვნელობა. და ნუ აი პაპის პრიმატი ხო ესეც ნელა თუმცა პაპის პრიმატი რა თქმა უნდა პირველ 1000 წლებში არ იყო მკვეთრად გამოხატული ის მერე ნელა ეს საუკუნეების მანძილზე ხდებოდა ხო ეს უნდა თქვათ რომ ალბათ იმით იყო განპირობებული რომ თვითონ ისინი ვინც რომის პაპები იყვნენ გამორჩეული პიროვნება იყო ყველა და თავისი განათლებით რა ვიცი ორგანიზაციული ნიჭის და სხვა რამის წყალობით მიაღწიეს რომ მათი ავტორიტეტი იზრდებოდა და უფრო მეტი იყო ვიდრე თუნდაც იმ მეფეების ავტორიტეტი ხო ეს ისე არ მოდის ხო აი ესეთი რა ქვია წინაპირობები გვაქვს შემდგომი ხო აქ არის კიდე ერთ საკითხს შევეხო რომის იმპერიის აი დაცემის შემდეგ 476 წელს როცა თქვათ ეს უკანასკნელი რომის იმპერატორი გადააყენეს პენსიაზე გაუშვეს თუმცა ის საერთოდ 14 წლის ბიჭი იყო ყოველ შემთხვევაში შემოაშორეს აი მმართველობას და ოდოაკრმა თავი გამოაცხადა მეფედ და არა იმპერატორად და მან სხვა შორის კონსტანტინოპოლში აღმოსავლეთ რომის იმპერატორს გაუგზავნა ის იმპერატორის ნიშნები, რასაც ქვია გვირგვინის, სკიპტრა,
თქვათ ის ძოძისფერი მოსასხამი ისინი გაუგზავნონ და თქვენ ამით ნიშნა რომ მას პრეტენზია არ ქონდა რომ ისიც იმპერატორი ყოფილიყო მანამდე ვიცით რომ ორი იმპერია და ორი იმპერატორი უკვე აი ოდოაკრი ამეხუთე საუკუნეში ის თავის თავს უბრალოდ აი ამ ლანგობარდების მეფეთ აცხადებს და არა იმპერატორად ეს რა თქმა უნდა აღმოსავლეთ რომის იმპერიაში ძალიან დადებით ესე თქვათ ჟესტად ჩათვალეს თუმცა აქედან გაივლის რამდენიმე საუკუნე და 800 წლის 25 დეკემბერს აი რომში ესეთი მოვლენას აქ ადგილი რომ რომის პაპი გამოაცხადებს ფრანკების მეფეს კარლოს გამოაცხადებს რომის იმპერატორად. ეს საინტერესო ფაქტი არის. კარლოსი ჩასული იყო მაშინ რომში, როგორც თქვათ ახსენს მისი ისტორიკოსი, ის იმ 25 დეკემბერია ხო ის შობის ღერი და იქ ტაძარში ლოცულობდა და ესე იგი პაპიო მივიდაო მას მისგან მოულოდნელად და იმპერატორის გვირგვინი დაადგა და ესე იგი შემდეგი სიტყვებიც უთქვამს Viva Caroli Magnus et Pacificus Imperator Romanorum. ესე იგი დიდება კარლოს დიდს და მშვიდობის მოყვარეს რომელთა იმპერატორს. და მისი ეს ჟამთახსერელი აინჰარდი წერს რომ კარლოს დიდს ეს ეწყინაო. ეს ფაქტი ეწყინაო. ნუ ეხა იმას რამდენად ეწყინა, როგორ ეხა ძალიან ძნელი ხა ამის მაგრამ რატომ უნდა წყენოდა ეხა იმპერატორი მას ისეაც ალბათ ქონდა აი ამის სურვილი მაგრამ ჩანს რომ მას არ უნდოდა რომ ამით რაღაც აი პაპმა ხაზი გაუსვა რომ ის მაზეა დამოკიდებული და ეს იმპერატორის გვიგუნი და ეს კურთხევა პაპისგან მიიღო მიხდით აი სხვა შორის საინტერესო მე ზუსტად 1000 წელი გაივლის და როდესაც ნაპოლეონი გადაწყვეტს რომ თავი გამოაცხადოს თქვათ იმპერატორად იქაც რომის პაპი მოიწვია ჩამოვიდა რომის პაპი და რომ უნდა დაედგა ეს გვირგვინი თავზე ნაპოლეონმა ის გამოგვლიჯა ხელი და თვითონ დაიდგა ხო ეს ესეც საინტერესო ის გვაქვს 1000 წლის შემდეგ აი ესეთი ფაქტი აი ამ იმას რომ კარლოს დიდი გამოაცხადეს იმპერატორად ანუ ფაქტიურად აღდგა თქვათ დასავლეთში იმპერია, რა თქმა უნდა, გამოიწვია აღმოსავლეთ რომში დიდი უკმაყოფილება. რომ ჩათვალეს, რომ აიმით რომის პაპმა, თუნდაც უღალატა მათ, იმიტომ რომ მან ესე იგი იმპერატორი გამოაცხადა იქ. აი ესეთი, თქვათ, მოვლენები ჰქონდა ადგილი, თუმცა მაშინვე თქვათ, აი 2 წლის მერე უკვე 802 წელია იყო ესეთი სურვილი რომ ეს ორი იმპერია გაერთიანებული იყო უნდათ რომ ბიზანტიის იმპერატორზე ირინე რომ დაეკორწინებინათ ამ კარლოსზე კარლოს დიდს რა თქმა უნდა ამის სურვილი ჰქონდა იმიტომ ეს მართლა ესეთი პოლიტიკური ქორწინება იყო მაგრამ აი ამ კონსტანტინოპოლის სამეფო კარი წავიდა ამის წინააღმდეგ მათ დაამხეს ეს ერინა ჩამოაგდეს არ მოინდომეს ნუ ალბათ აქაც უნდა ას მიზეზებს თუ მოვიძიებთ ალბათ ის იყო რომ ნუ თქვათ კარლოს დიდი თუ გახდებოდა ორივე იმპერიის იმპერატორი ის არაპირებდა კონსტანტინოპოლში ჩასვლას ხო მისი სატახტო ქალაქი აახენი იყო და ხა წარმოიდგინეთ რომ სოფლიოს ცენტრია დედაქალაქია კონსტანტინოპოლი უცე ალს პროვინციად გადაიქცეოდა ხო იმ კარლოს დიდი რომ კარლოს დიდი ისეთი პიროვნება იყო ის რაც არც იმ თქვათ აღმოსავლეთ იმპერიის აი ამ სამეფო კარის ნებასრულს არ შეასრულებდა ის საკმაოდ ესეთი ინდივიდუალური პოლიტიკის გამტარებელი იყო და არც მათი გავლენის ქვეშ არ მოიქცეოდა და ალბათ ესეც იყო თქვათ ძალაუფლების დაკარგვა არ უნდათ აღმოსავლეთ რომის იმპერიაში და მათ ესეთი ეს ამ საშუალებით ესე ჩაშალეს თქვათ ეს ქორწინება აი ესეთი თქვათ ის წინ უსწრებს
აი ამ 1054 წლის განყოფას. მაგრამ ამის გარდა იყო სქიზმები, ერთ-ერთი ეს არის ფოტიუსის სქიზმა, აი ამ მე-9 საუკუნეში, როდესაც აღმოსავლეთ რომის პატრიარქი ფოტიუსი დაუპირისპირდა ის თქვათ აი ამ რომის პაპს. აქ რა თქმა უნდა, როცა პატრიარქზე და პაპზე არის თქვათ საუბარი ამ დაპირისპირებაზე, უნდა ჩავთვალოთ, რომ იქ იმპერატორიც ისიც უშუალოდ არის ჩართული აქ. ანუ იყო ეს თქვათ დაპირისპირება, მე თუნცა ადგა ისე ურთიერთობა და მე უკვე 1053 წლიდან დავიწყოთ ესე წინაპირობა რაც იყო და იქ ვნახავთ აი ეს პოლიტიკა და ძალაუფლებისთვის ბრძოლა როგორ სიამოვნებაში განაპირობებს ამ ეკლესიებს შორის დაპირისპირებას. ანუ უკვე აი ამ პერიოდში მნიშვნელოვანი ხდება რომ ნორმანები, ანუ აი ეს ვიკინგების შაუმავლები, ისინი ნელ-ნელა თქვათ იწყებენ დაწყებული აქვთ იმათ უკვე სადაც მე-9 საუკუნეში დაიწყეს ნელ-ნელა ახალი ტერიტორიების თქვათ დაპყრობა, სხვა იმ დასავლეთ ევროპის ტერიტორიაზე ჯერ თავიდან ვიკინგებმა თქვათ ის ჩtildeო საფრანგეთში აი ეს ნორმანდია რო არის დაიპყრეს და იმ ნორმანებმა ხო იქიდან მოდის ეს სახელწოდებაც ნორმანდია თქვათ იქ საჰერცოგო შეიქმნა მერე უკვე თქვათ აი ეს ნორმანი კანონგების ჩაომავლები ხედავთ რომ სხვადასხვა ქვეყანაში ისინი გაბატონდებიან მათ შორის თქვათ სლავებთან კიევში თქვათ კიევის რუსეთის მთავრები რო არიან რეურიკები ისინი ზუსტად ნორმანები რუსეთის ისტორიაში პირდაპირ ესე აღნიშნულია რომ თქვათ კიევის მოსახლეობა ვაჭრებმა მოქალაქეებმა მოიწვიეს თქვათ ეს ვარიაგებს უწოდებენ რუსულ წყაროებში ვარიაგებს უწოდებენ მათ ანუ ვიკინგები მოიწვიეს ისინი უთხრეს რომ აი ჩვენ გვაქვს ქალაქი ესეთი მდიდარი ქალაქი ყველაფერი მაგრამ ჩვენ ქვეყნის მართვა არ შეგვიძლია მოდი და გვმართე და აი იქიდან ეს დინასტია რეურიკების დინასტია ჩამოდის აბატონდნენ იქ სადღაც ივანე მრისხანეს ჩათვლით იყო რეურიკის ჩამომავლები თქვათ კიევიდან ისინი მუდმივ თავდასხმებს აწარმოებდნენ ეს ვიკინგები თქვათ კონსტანტინოპოლზე ეს ერთი მხარე ხოლო მეორე მხარეს ამ პერიოდში ისინი იტალიაში აი სიცილია სამხრეთ იტალია რო ის კალაბრია ის ნეაპოლი ეს ტერიტორიები მათ წაართვეს არაბებს მანამდე არაბების დაყრდნობილი იყო და იქაც გაბატონდნენ აი იქ რო გაბატონდნენ ნელ-ნელა უკვე ეს ტერიტორიები ფართოვდება სხვა შორის არაბების დროსაც როცა ის იყო არაბების ხელში იყო მოსახლეობა ცხოვრობდა ძირითადში უფრო ბერძნული მოსახლეობა და ისინი იყვნენ აი საეკლესიო იერარქიას თუ ავიღებთ კონსტანტინოპოლის პატრიარქის დაქვემდებარებაში მათ შორის სხვა შორის ვენეციაც იმიტომ იუსტინიანეს დროს როდესაც იუსტინიანამ თქვათ თავის იმპერია გააფართოვა მათ იტალიის დიდი ნაწილიც აღმოჩნდა და გასაგები ის ტერიტორიები ის ეპისკოპოსებზე მაგ საუბარი ეპარქიის მმართველებზე იყვნენ კონსტანტინოპოლის დაქვემდებარებაში. როცა ნორმანები მოდიან ამ ტერიტორიებს თქვათ ისინი თვითონ თავის სამფლობელოს უერთებენ იქ უკვე რა თქმა უნდა ეს ნორმანი მმართველები დაინტერესებული არიან რომ ეპისკოპოსის თვითონ დანიშნონ. ეხლა აქ არ უნდა გავკვირდეთ ჩვეულებრივი ამბავი იყო შუა საუკუნეებში ყველგან ესეა რომ ეპისკოპოს ნიშნავდა საერო მმართველი. თქვათ უფროსი შვილი გახდებოდა ეს მაიორატის წესით თქვათ იმ ფეოდის მმართველი ხო ის ფეოდალი თქვათ მეორე ძმა გახდებოდა ან ეპისკოპოსი ან დიდი მონასტრის თქვათ აბატი ეს იყო ჩვეულებრივი ამბავი ანუ ცდილობდნენ კი იმ პერიოდში ესე იყო რომ თქვათ ფეოდალები დიდებულები რომ მათ დაენიშნათ ეპისკოპოსები აი და ძალიან ხშირად ეპისკოპოსად ისეთი ადამიანი აღმოჩნდებოდა რომელსაც არც განათლება არც მოწოდება არ ჰქონდა ამ სასულიერო აქვია საქმეები რომ ემართა ხო იყო ეს ამას სხვა შორის თვითონ კათოლიკური ეკლესია ძალიან უპირისპირდებოდა
აი მასეც მე ვისაუბრებ, ხა ეს თემა ამოვწუროთ ნორმანების და აი ამ პერიოდში უკვე ვხედავთ, რომ ნორმანები ამ ტერიტორიებს იკავებენ, ისინი თვითონ ნიშნავენ იქ ეპისკოპოსებს, რა თქმა უნდა, მათი დანიშნული ეპისკოპოსები ლათინურ წესზე იყვნენ, ისინი პაპს ემორჩილებოდნენ. აი ამანაც გამოიწვია ძალიან ესეთი აღშფოთება აღმოსავლეთ რომში, კონსტანტინოპოლის საპატრიარქოში, პატრიარქისაც და თქვათ იმპერატორის და უკვე 1053 წელს, ან ერთ წლით ადრე, ხედავთ, რომ იქ მიხაელ პატრიარქმა, კერულაიოსმა აი ამის ესეთი საპასუხო ნაბიჯად, რომ ნახარო თქვათ, აი დასავლეთში თქვათ, თვითონ ნიშნავენ მის დაუკითხავთ ეპისკოპოსებს, კონსტანტინოპოლიდან და ანუ თქვათ იმ საბერძნეთის ტერიტორიიდან მან დახურა და გაყარა ლათინურ წესზე ყოფი მღვდლები. ანუ მანამდე ესე იყო თქვათ, აღმოსავლეთ რომშიც, კონსტანტინოპოლშიც იყო ეკლესიები, სადაც ლათინური წესით ტარდებოდა მსახურება. ეხლა ახლა ლათინური წესი, ну აი ეს არის რასაც კათოლიკურს უწოდებთ. ანუ ლათინური წესი. ეხლა ცენებში ესე ქვია, ვამოთ კათოლიკურ ეკლესიას იქ ხაზგასმით არის, რომ ეს არის ლათინური წესი. რას ნიშნავს ლათინური წესი? წესი აი წირვა როგორ ტარდება, აი ეს არის ტარდება ლათინურ ენაზე და არის განსხვავებული იმისა, რაც თქვათ, ჩვენ ვართ მიჩვეული აღმოსავლურ ეკლესიაში, თქვათ მართლმადიდებლურ ეკლესიაში წირვის წესი. აი ამაზეა საუბარი. ანუ მაშინაც თქვათ ამ 1000 წლის წინ კონსტანტინოპოლში იყო ეკლესიები, სადაც მსახურება ტარდებოდა აი ამ ლათინური წესით. და მან თქვათ ამ მიხაელ კერულაიოსმა დაახურა ეს ეკლესიები, მათ ამ ლათინ სამღვდელობას აუგრძალა მსახურება. ასევე ამოიღეს თქვათ აი პაპის მსახურების დროს, წირვის დროს პაპის მოხსენიება. მანამდე როგორც წესია ეს ხდებოდა, როცა არის უკვე იქ რაც მომენტი, როცა ჩამოთვლა არის თქვათ აი ამ ეკლესიის მღვდელმთავრების, იწყებოდა პაპი, მერე კონსტანტინოპოლი და ასე შემდეგ. ხო, ეს ეხლაც არის ეს წესი. აი პაპის მოხსენიება იქნა ამოღებული. ეს როდესაც რომში გაიგეს, უკვე შემდეგი წელი ეს 54 წლის გაზაფხული არის პაპმა ლეონ მეცხრემ გამოგზავნა თავის ლეგატები, ელჩები, ჰუმბერ დე სილვა კანდიდა, ეს არის ამ დელეგაციის ხელმძღვანელი, ესე იგი მთავარი დიპლომატი, ესე რომ ვთქვათ, რა, ის გამოგზავნა კონსტანტინოპოლში, რომ გაეგოთ, რომ რატო აღარ იხსენიებენ რომის პაპს წირვის დროს. აი ამ მიზეზით ეს დელეგაცია პაპის, რა ქვია, ლეგატები ჩამოდიან კონსტანტინოპოლში. ეხლა ორი სიტყვა თვითონ ეს პაპთან და ამ ჰუმბერთან დაკავშირებით. პაპი გარდაიცვალა, აი სანამ ესენი გზაში იყვნენ, პაპი გარდაიცვალა ეს ლეონ მეცხრე. ლეონ მეცხრეს რაც შეეხება ის საკმაოდ ისეთი მიღებული წმინდა პიროვნება იყო, წმინდანად არის შერაცხული. მისი ძეგლი სხვა შორის არის ბურგუნდიაში, ის ბურგუნდიელი იყო წარმოშობით, მის მშობლიურ მხარეში მისი ძეგლიც არის დადგეს უკვე გონი მე-19 საუკუნეში თუ არ ვცდები და ის საკმაოდ ესეთი, ნუ ვერ ვიტყვი თუ რაღაც ესეთი რაღაც სხვა ამბიციები ქონდა. ის ნამდვილად ესეთი წმინდა კეთილმორწმუნე პიროვნება იყო და ის დელეგაცია რაც გამოგზავნა, მიზეზიც ეს იყო, გაერკვიათ, რატო აღარ იხსენიებენ პაპს აღმოსავლეთის ეკლესიებში მსახურების დროს. ეხლა ორი სიტყვა იმ ჰუმბერზე, იმიტომ რომ ადამიანის აი მის ფსიქიკა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როგორი ფსიქიკა, როგორი ტემპერამენტი აქვს, რამდენად ის ზედაფენებთან დაახლოებულია რაღაც აი სუბთ ესეთი პიროვნულ ამბებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ გადაწყვეტილებას ის მიიღებს შემდგომ. ხო? ძალიან დიდი მნიშვნელობა. ინდო როცა თქვა წერენ რომ ესო იყო ამბიციური პიროვნება, იყო ამბიციური პიროვნება. ამ ჰუმბერ დე სილვა კანდიდაზე ამბიციური, მაგრამ მის თქვა ბიოგრაფიას რომ გავეცანი, რომ დამაინტერესა თქვა მის ეს ფსიქოპორტრეტი როგორი იყო, რომ აღარც გამიკვირდა რომ ისეთი იყო.
ის თვითონ სამღვდელო სასულიერო პირი გახდა ძალიან გვიან, მანამდე საერო საქმიანობაში იყო ჩართული და ის იყო ამ პაპის, ასე ვთქვათ, აი ახლობელი, როგორც ისიც ბურგუნდიიდან იყო. ისიც ბურგუნდიიდან იყო და ნუ თქვა თავის ამ ორგანიზაციურ რაღაც საკანცელებლო საქმეებში იქ ტოლა თავი გამოიჩინა, ეპისკოპოსის ხარისხიც მისცეს და უკვე ამ დელეგაციასაც ის ჩაუყენეს. ანუ მას ესეთი ძალიან დიდი რაღაც სასულიერო მორჩილების ის რაც აი მონასტრებში ახასიათებთ ადამიანებს, ესეთი გზა არ ქონდა გავლილი. ის იყო ჩვეულებრივი ესეთი აი ადმინისტრაციულ საორგანიზაციო ამბებში ჩართული ადამიანი, თან ახლა ნუ ყველა მოხელეს ეს ახასიათებს, როცა ის პირველი კაცის ახლობელი, ნუ ყოველ შემთხვევაში ის თulis რომ ისი ახლობელია, უფრო მეტი რაღაც ესეთი შეიძლება ითქვას ამბიციების გამოხატვა ქონდა და აი ესეც ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ეს, იმიტომ რომ დღეს ამას ყველა თან ხვდება კვლევარები აღმოსავლეთში, დასავლეთშიც, რომ კომუნიკაციის ნაკლებობამ გამოიწვია ეს განხეთქილება, ანუ ესეთი მობილური რო ქონოდათ მაშინ, თქვათ ესე არ განვითარდებოდა ეს სიტუაცია. პირველი პაპი გარდაიცვალა, ესენი გზაშია უკვე ჩასულები იყვნენ უკვე, ჩავიდნენ, აი გარდაიცვალა რომში პაპი. მათი როგორც ლეგატების უფლება მოსილება, ხო? უკვე შეწყვეტილია. იმიტომ ის იმ პაპმა გაგზავნა და მისი სურვილია. ხო არ ვიცით მეორე პაპი როცა აირჩევენ მისი გადაწყვეტილება როგორი იქნება. იმიტომ ეს ეკლესიას მართავს პაპი ერთპიროვნულად და ის მისი სურვილების, მოთხოვნების და ასე შემდეგ გამტარებლები არიან ლეგატები, ხო? ამაზე შევთანხმდით. შემდეგი პაპი სამწუხაროდ ისე გაიწელეს, ერთი წლის მერე მოხდა მისი არჩევა. ნუ ფაქტიურად იმ ერთი წლის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში ის თვეები აი ამ მარტი-აპრილიდან, რაც პაპი რო გარდაიცვალა იმ ივნისის ჩათვლით, შევთვალოთ, რომ ის ლეგატები თავის უფლებამოსილებას აჭარბებდნენ. დღევანდელი თქვა ტერმინი რო თქვათ, აი რო ჩავიდნენ თქვათ ისინი კონსტანტინოპოლში, აი ტაძარში პატრიარქთან მიქაელთან მათ გადასცეს, მაგრამ ეს მის მიერ შედგენილი წერილი არის ამ ჰუმბერტის რა შედგენილი წერილია და აი ეს გადასცა საკურთხეველზე, აქვია როგორც წერენ, საკურთხეველზე დადეს და აი აქ შეიძლება რაღაც რამდენიმე მომენტზე შევჩერდეთ რა თქვა პრეტენზიები რა ქონდა ამ პაპის ლეგატს ამ მიხაელ პატრიარქის მიმართ. პირველი ეს არის რომ ის არასწორად უკანონოდ ატარებს პატრიარქის ამ ტიტულს. პირველი ეს არის. შემდეგ მას ის ადანაშაულებს სიმონიაში, ძალიან ესეთი სერიოზული დანაშაულია, სიმონი ეს მოდის სიმონ მოგვიდან ბიბლიიდან, როდესაც ეს სიმონია ნიშნავს აი საეკლესიო თანამდებობის გაყიდვას, ვაჭრობას. და აი ამ პერიოდში მე კიდეც ვახსენე, რომ ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო, მაგრამ უკვე იწყება ესე იგი დასავლეთის ეკლესიაში ესეთი მოძრაობა, კლუნიური მოძრაობა, ის სადღაც მე-9 საუკუნიდან დაიწყო საფრანგეთში ეს მონასტერი, კლუნის მონასტერი, რომელიც უშუალოდ იყო პაპის დაქვემდებარებაში და არა ადგილობრივი ეპისკოპოსის დაქვემდებარებაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აი კლუნის მონასტრის წინამძღვარის და ბერებიც გამოდიან სიმონის წინააღმდეგ. მერე აი კლუნის მოძრაობას რო ეძახით, რას ნიშნავს, რომ გზავსი მონასტრები უკვე საკმაოდ ბევრი იყო ევროპაში, ხო? მთელი ევროპის მასშტაბით, თქვა გერმანიაში, თქვა საფრანგეთში, იტალიაშიც, რომლებიც ანუ პაპის დაქვემდებარებაში არიან, არ არიან ადგილობრივი, თქვა მეფეების, ეპისკოპოსების გავლენის ქვეშ და მათი მთავარი, თქვა ამ კლუნიური მოძრაობის, აი რაც მათ უნდათ ისი მიღწევა, ეს იყო რომ ეკლესია გაეთავისუფლებინათ საერო
მართველთა ჩარევისაგან. Რომ ეპისკოპოსები თანამდებობა ადგილი, ანუ კათედრები კი არ გაეყიდათ, ანუ ღირსეული ადამიანები აერჩიათ. ანუ სიმონიის წინააღმდეგ გამოდიან. არის ეს ერთი მთავარი მოთხოვნა, ასევე თქვათ, ამათი მოთხოვნა იყო უქორწინობის დაცვა, ანუ ცელიბატის დაცვა ეკლესიაში, შავი სამღვდელოებისათვის, ბერმონაზვნებისათვის, ასევე თეთრი სამღვდელოებისათვის, ესეც იყო მათი მოთხოვნა და ეხლა საფუძველი იმის რა არის, რომ როცა თქვათ სასულო პირი გარდაიცვლებოდა, მის ოჯახის წევრებსაც ჰქონდათ პრეტენზია იმ ქონებაზე. ეს სამწუხარო თქვათ დღესაც ესეთი ფაქტები არის ხოლმე. ამიტომ თქვათ ეს თვითონ აი ამ კლონიური მოძრაობის შიგნით გაჩნდა თქვათ სურვილი, რომ ეს ცელიბატი დაკანონებული იყო თქვათ აი ამ სამღვდელოებისათვის. აი ესეც გახლავთ აი მათი რა ქვია მოთხოვნა, ანუ ბრძოლა, ასე რომ შევაჯერე, მოკლედ თქვათ, ბრძოლა ინვესტიტურისათვის, ანუ უფლება, ანუ ინვესტიტურის უფლება რო ყოფილიყო ეკლესიის ხელში და არა საერო მმართველობის ხელში. აი ეს არის ამ კლონიური მოძრაობის, რა ქვია, მთავარი მოთხოვნები და უკვე იმ პერიოდში, როცა საუბრობთ, აი ამ აღნიშნულ პერიოდს კლონიური მოძრაობის მომხრეები არიან, თქვათ, უკვე მრავალი პაპიც და მღვდელმთავარიც დასავლეთ ეკლესიაში არის ამ მოძრაობიდან გამოსული, ამ მოძრაობის მხარდამჭერი და მათი ეს მოთხოვნებიც ძალიან მნიშვნელოვანია და აი აქაც ხედავთ, რომ აი სიმონიაში დადეს ბრალი მათ კონსტანტინოპოლის პატრიარხს და ნუ თქვათ იქ არის 9 ჩამონათვალია კიდე რაშიც ისინი ადანაშაულებენ. 3 დღის შემდეგ რა თქმა უნდა ეს ძალიან შეურაცხყოფად მიიღეს კონსტანტინოპოლში და 3 დღის მერე მათ თავისი ანათემა გადასცეს აი ამ ჰუმბერტს. იქ მე იმპერატორის ჩარევით თუ ესენი შეიძლება იმ ბერძნებს საერთოდ დაიხოცათ კიდეცა რა. სოფიის ტაძარში ხდება წმინდა სოფიის ტაძარში ეს ყველაფერი, მათ თავისი მოთხოვნები ასევე წაუყენეს. ანუ რა მოხდა ფაქტიურად ამ ორმა ადამიანმა შეაჩვენა ერთმანეთი. ანუ ეკლესიებს კი არ შეუჩვენებიათ, ეს მე რაღაც ესე თქვათ არასწორი ფორმულირება იყო. მათ შეაჩვენეს ერთმანეთი. აი ესე. შემდგომში სინამდვილეში მე იმაზეც ვისაუბრებთ, ეს ურთიერთობა გრძელდებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ესე ძალიან ცუდი ფაქტი დარჩა. თუმცა 1965 წელს ვატიკანის მეორე მსოფლიო კრების შემდეგ პავლე მე-6-ემ, როდესაც ის ჩავიდა, თქვენ ახლა კონსტანტინოპოლი არ ქვია, სტამბოლი ქვია, მაშინ შეხვდა მსოფლიო პატრიარხს, მათ ეს ანათემები გაუქმეს ათანაგორასთან, ამაზე ვამრავი. მასალებია, ფოტოებია, დოკუმენტური მასალა გადაღებული, საფოსტო მარკებიც კი არის დაბეჭდილი, ეს ნუ თქვათ აი 1000 წლის შემდეგ მოხდა ესეთი ამ ორი ეკლესიის შერიგება. თუმცა, რა თქმა უნდა, ორი მღვდელმთავარი ძალიან კარგად ხვდებოდა, რომ თქვათ ეს რომ მათ ეს ანათემები გაუქმეს, ეს უაც არნიშნავდა, რომ ამ ორი ეკლესიის მრევლი და ეს ორი ეკლესია ერთმანეთთან ისე გახსნილა და სიყვარულით იქნებოდა, ამაზე სხვა შორის მაშინვე მიუთითებენ, რომ ეს მღვდელმთავრებს შორის კი მოხდა, მაგრამ უამრავი საკითხი არ არის ჯერ ამოწურული, ისინი მოითხოვენ შესწავლა და რაც თავია ამას უნდა დრო და ძალიან ხანგრძლივი პერიოდი რომ მოხდეს საბოლოოდ თქვათ ამ დაპირისპირებების აღმოფხვრა. აი ესეთი თქვათ მოკლე სურათი. მაგრამ ასევე როცა გაყოფაზე და დაპირისპირებებზე საუბრობთ, იქ სხვა მომენტებიც არის გასათვალისწინებელი უკვე შემდგომ პერიოდში. ერთი ეს იყო, რა თქმა უნდა, ლიონის კრება, როდესაც ლიონის კრებაზე მე-13 საუკუნეში მიიღეს უნია და იქ იყვნენ ჩასულები, რა თქმა უნდა, კონსტანტინოპოლიდან დელეგაცია, იმპერატორიც, პატრიარხიც. ნუ რამ განაპირობა, უკვე ეს არის ოსმალების მხრიდან შევიწროებას განიცდის, რა
ბიზანტია და მათ უნდა დახმარება ჭირდებათ, რომ თქვა დასავლეთი დაეხმაროს და რა თქმა უნდა, ეხლა მიდიან პაპთან, რომ პაპმა შუამდგომლობა გაუწიოს ევროპელ მონარქებთან და ეხლა პაპმა რომ შუამდგომლობა გაუწიოს, ეხლა ისიც ითხოვს, რომ თქვა, რითი დავარწმუნო ის თქვა ევროპელი მონარქები, თქვა საფრანგეთის მეფე, რომ თქვენ დაგეხმაროთ, რომ თქვა ისე თქვენ ეკლესიის გაერთიანება ხდება და რომ თქვა ამის საფუძველზე თქვა ევროპელი მონარქები დაინტერესდნენ, რომ ჩაერთონ ამ პროცესში. ეხლა აქ ზოგს ესე მარტივად წარმოუდგენია, რომ მე რატო არ დაეხმარენ, ან ეხლა დღევანდელი დღეც რა იყო, რატო არ გვეხმარება ევროპა და ეს, ანუ უფრო მეტი გვინდა რაღაც, ახლა სურვილია რომ თქვა ის დაკარგული ტერიტორიებიც ნატომ დაგვიბრუნოს და ბევრი რაღაცა სხვამ გააკეთოს. ჯერ ეს არის უდიდეს თანხებთან დაკავშირებული სამხედრო თქვა ოპერაციის განხორციელება იმ პერიოდს თუ ავიღეთ, პირველი რა თქმა უნდა თვითონ ის ევროპის მონარქები ჩართული იყვნენ შინაენ ფეოდალურ დაპირისპირებებში, ხო? მეზობელ მეფეებთან და თავის ოჯახის წევრ უფლისწულებთან და ჰერცოგებთან და გრაფებთან, ჩვეულებრივი ფეოდალური ამბებია და მათ რა თქმა უნდა მაშინ ამის საშუალება სად იყო არ ქონდა. თანხები უნდა ესესხათ. ვისგან უნდა ესესხათ? თქვათ ამ ბანკირებისაგან, ხო? პროცენტიანი სესხი უნდა აიღოთ, იმიტომ რომ ესე მარტივად არ არის. კი ახლა პაპის სურვილი კი იყო, მაგრამ ეს პაპის სურვილია და იქ ფინანსებთან როცა არის და ადამიანი რო წავიდა და თავი გასწიროს, იგი როგორ უნდა, როცა ის თავის ტერიტორიაზე ქვეყანას იცავენ, გასაგებია. მაგრამ თქვათ ის ჯვაროსნული ომებიც გასაგები იყო, რომ თქვათ ქრისტეს აფლავი უნდა გავათავისუფლოთ მორწმუნეებისა. მაგრამ ეხლა როგორ უნდა აუხსნათ თქვათ შენ იმ ადამიანებს, რომ ახლა უნდა წავიდეთ, უნდა ვიომოთ, რატო რომ ის იმპერატორმა თავის ტახტი შეინარჩუნოს. ხო? ხო, ეს უნდა შევხედოთ, იმიტომ რომ ძალიან ესეთი კრიტიკული მითი პოზიციიდან რომ მივდგეთ, ესეც არის, უნდა გავიგოთ, იმათ ქონდათ ამის საშუალება თუ არ ქონდათ. ყოველ შემთხვევაში ლიონის უნია დაიდო და თქვა აღმოსავლური და დასავლური ეკლესია გაერთიანდა. მე რაღაც პერიოდის მერე თქვა ესე იყო, თქვა ბერძნები უკან რომ დაბრუნდებოდნენ და რომ ნახავენ რომ ისე არაწვიმს როგორც ქუხს, მე ამბობენ რაღაც გვინდა ჩვენ ლათინებთან და პაპთან ერთობა და ისე ხოლმე ამას გაწყვეტდნენ იქ. მე ისე როცა გაჭირდებოდა ყოველ შემთხვევაში უკვე მე-15 საუკუნეა, ეს მე-13 საუკუნე, მე-15 საუკუნეში ჩვენ ვხედავთ რომ 439 წელია ფერარა ფლორენციის კრება მოიწვიეს. ყოველ შემთხვევაში ის კრება ისეაც ტარდებოდა, მაგრამ პარალელურად ფერარაში და მერიქა ჭირიგაშა და ფლორენციაში გადაიტანეს ეს კრება, სადაც ასევე ყველა აღმოსავლური ეკლესიის, მათ შორის საქართველოდანაც იყო დელეგატი მართლმადიდებლური ეკლესიიდან, არა მართლმადიდებლური ეკლესიიდან, იმიტომ იქ სომხებიც მონაწილეობდნენ და სხვა აღმოსავლური არა ქალკედონური ეკლესიის წევრებიც იყვნენ, ჩატარდეს კრება და იქ ხელახლა გაფორმდა ახალი უნია. ეს ახალი უნია რო გაფორმდა, იქ სხვა შორის უკვე რუსეთის შემოდის უკვე მოსკოვის სამთავრობო, სწორედ ჯერ სამეფო არ არის, მოსკოვის სამთავრობო და მოსკოვის ეკლესია უკვე როგორც ესეთი ცალკე და სერიოზულ მოთამაშედ უკვე ჩანს აქედან ებმევა, იმიტომ ის მიტროპოლიტი ისიდორე, რომელიც რა თქმა უნდა ბერძენი იყო, მსოფლიო პატრიარხმა კონსტანტინოპოლის პატრიარხმა დანიშნა, მაგრამ ის უკვე მოსკოვში ზის და მოსკოვის მიტროპოლიტია და ამ რუსეთის ეკლესიის ხელმძღვანელია და ამ ვასილი მესამემ გამოგზავნა ის. მან ხელი მოაწერა, რატომ მოაწერა? ხა ისიც ბერძენია, იცის თქვა ბერძნების ინტერესი რა არის, რომ ეს უნია შედგეს და მან მოაწერა. როცა დაბრუნდა ის თქვა მოსკოვში, აი საინტერესო ფაქტია. აი ნახოთ, აი პოლიტიკა როგორ მართავს რა, ეს არის მნიშვნელოვანი. რო დაბრუნდა მოსკოვში, გამოაცხა მთელი ზარების რეკვით კრემლში, თქვათ, ტარდება 3 დღე საზეიმო წირვები და ამ დროს ეს მოსკოვის მთავარი თავის ბოიარებთან ეს 3 დღე იჯდნენ და თათვირობდნენ, რომ ეს რა არის, ჩვენთვის რა იქნება ეს უნია, ანუ ხელშეკრულება, ანუ ისე ვთქვათ, პაპის როგორც
მისი პრიორიტეტის აღიარება, გაერთიანება ეკლესიის. და ჩათვალეს, რომ ეს თვითონ მოსკოვის სახელმწიფოსთვის, მთავრისათვის არ იყო კარგი. რატო არ იყო კარგი? ეს ნიშნავდა, რომ მთავარი ვერ ჩაერევოდა ეკლესიის საქმეებში, იმიტომ რომ დასავლეთში ესე იყო, უკვე იმ კრონიურმა მოძრაობამ გაიმარჯვა, ეპისკოპოსებს ნიშნავდნენ მთავრებთან შეთანხმების გარეშე. ეკლესია ნიშნავს. ანუ ვეღარ ჩაერევოდა ეს მოსკოვის მთავარი ესე ადვილად საეკლესიო საქმეებში, ხო? და ამიტომ 3 დღის მერე ეს ისიდორი დააპატიმრეს, ჩააგდეს დილეგში. ხა დილეგში ჩააგდეს, მაგრამ ამდენ ხანს უნდა გაეჩერებინათ იქა, ხო? მერე თვითონ მოუწყეს ესე, გააპარეს ისა და გაუშვეს, რომ წადიო რა ესე. აი ესეთი ფაქტი იყო. აი აქ ჩანს უკვე რომ რუსეთის დაპირისპირება, თქვათ, დასავლეთის ეკლესიასთან. მათ ეს მოდელი, რაც დასავლეთში ჩამოყალიბდა, რასაც აი პაპებმა მიაღწიეს, განსაკუთრებით აი ეს გრიგორ მეშვიდეს, ჰილებრანტის დროს, როდესაც უკვე აი მთელი ესეთი წამოაყენეს, თქვათ, დებულება, სწავლება, რომ პაპი არის უზენაესი, რომ პაპი ნიშნავს აკურთხებს იმპერატორებს, რომ პაპის გადაყენების უფლება არავის არ აქვს. ანუ ეს პაპის ძალაუფლების გაზდა ისე, რომ პაპი უკვე საერო მმართველებზე მაღლა დადგა, რა? აი ეს იყო მიუღებელი, თქვათ, აღმოსავლეთის ქვეყნებისათვის, მათ შორის რუსეთისათვის. იმიტომ, რომ იქ 2 წელიწადში უკვე ბიზანტია საერთოდ დაეცა, ოსმალებმა აიღეს კონსტანტინოპოლი, თუმცა ახლა აქვე მინდა ვთქვა, რომ როცა ბიზანტიაზე და აღმოსავლეთ რომის იმპერიაზე ვსაუბრობთ მე-15 საუკუნეში, რომ ადამიანებმა შეიძლება წარმოიდგინონ, რომ აუ იმპერია და ამხელა ქვეყანა და ერთი ქალაქია სინამდვილეში. მე-15 საუკუნეში, აი ბოლო 50 წელიწადს თუ ავიღებთ, ეს არის ერთი ქალაქი. აი ხა სტამბოლში ალბათ ყველა ნამყოფია, ის ძირითადი ცენტრი რაც არის, ის არის დარჩენილი. მიხდით? ის ქალაქ გარშემო, რაც ქალაქის გარეთ ტერიტორია, ის თურქების ხელში იყო. მაგალითად, თვითონ ჩემზე თქვა ადამიანურად ძალიან ესეთი შემძრა, როდესაც მახსოვს პირველად როცა ვიყავი ჩასული სტამბოლში და აი ეს ციხესიმაგრე ნახე რუმელი ხის არის. რუმელი ხის არის დღეს არის ქალაქის ცენტრში. იმ დროისთვის ეს იყო ქალაქგარეთ ტერიტორია, კონსტანტინოპოლის ქალაქგარეთ ტერიტორია, ეს თუ ეხლა იგემით გაისეირნებთ კრუიზით სტამბოლში და ენახავთ, რომ ის ციხესიმაგრე არის ხა მუზეუმი იქა, გვერდით ჩავლოთ ის ქალაქის ცენტრია, დღევანდელი სტამბოლისთვის. ეს ციხესიმაგრე მეჰმედ მეორემ ააშენა 3 თვეში. დაახლოებით ნარეყალარო ამხელა არის. დიდი კოშკებით, ყველაფრით. და ეხლა მე წარმოვიდგინე, რომ რა განწყობა ექნებოდათ კონსტანტინოპოლის მაცხოვრებლებს, როცა აი პირდაპირ გალავნის პირდაპირ თურქები აი ესეთ ციხესიმაგრეს აშენებენ. 3 თვეში ააშენეს, როგორც კი დაამთავრეს მისი მშენებლობა, ცოტა ხანში ქალაქის შტურმიც დაიწყეს. ეს ციხესიმაგრე ჭირდებოდათ, რომ აი ეს ბოსფორის სრუტე ორივე მხრიდან ჩაეკეტათ. იმიტომ რომ მანამდე ჰქონდათ ანადოლო ხის არის აშენებული, ის მოპირდაპირ მხარეს უფრო პატარა ციხესიმაგრე ააშენეს ეს და იქიდან უკვე ორივე მხრიდან ზარბაზნებს რო ისროდნენ, ახლა მაშინ გასაგებია ზარბაზნის ყუმბარა შორს არ მიფრინავდა, მაგრამ ორივე მხრიდან რო ისროდნენ, უკვე სრუტეში, იმ ადგილზე სრუტე დაახლოებით 600 მეტრია, უკვე გემები ვეღარ გადიოდნენ. და ვინ იყო ძირითადად ვენეციელების და გენუელების გემები იყო და ამით უკვე მათ ჩაუკეტეს, რომ ზღვიდან დახმარება აღარ მიეღოთ. სხვა შორის, აი მაშინ რომის პაპი დაეხმარა, თანხა გამოუყო თვითონ თავისი პირადი, თქვათ ესე ხაზინიდან და 3000 გენუელი დაიქირავეს. შვილდოსნები ეს არბალეტებით ვინც იყო. ხა მაშინ არბალეტი ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე იარაღი იყო იმ პერიოდისათვის. აი 3000 კაცი გამოუგზავნა რომის პაპმა, რომ დახმარებოდნენ აი ამ კონსტანტინოპოლს 1054 წლის, ეს არის აპრილი 29 მაისს აიღეს ხო კონსტანტინოპოლი. მათ შორის ქართველებიც ეხმარებოდნენ, იმიტომ რომ ბოლო იმპერატორის მეუღლე ქართველი იყო ის.
ქართველების მაგრამ ეს დახმარება ისეთი მცირე იყო, რომ იმ თურქების შეტევას ვერ გაუძლო ამ ქალაქმა და 29 მაისი არის შაბათი დღე თურქებმა ის შეანგრიეს ის ცენტრალური თქვათ გალავანი და კარიბჭე და აიღეს ეს ქალაქი. ანუ დახმარება რა თქმა უნდა დასავლეთიდან იყო, მაგრამ იყო მცირე, რისი შესაძლებლობაც ჰქონდათ, იმიტომ რომ თვითონ თქვათ მონარქები, მეფეები ვერ ჩაერთვენ, იმიტომ რომ ხმელეთიდან იქ ჯარის მიყვანა უკვე შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ დღევანდელი ჩვენ სერბეთი, ხორვატიაც არის ის ტერიტორია, საიდანაც უნდა მისულიყო, უпроსტად ბოსნიის ტერიტორია უკვე თურქების ხელში იყო და მათ სახმელეთო ჯარები ვერ გავიდნენ, დაამარცხეს თურქებმა, ხოლო საზღვაოდ ეს 3000 კაცი ამით ჩაყვანა მოახერხეს მეტი ვერა და იქ 3000 კაცი ძალიან მცირეა, იმიტომ რომ მაშინ გალავნის შემოწერილობა იმ პერიოდში ყოფილა დაახლოებით 7 კილომეტრი. 7 კილომეტრი ნიშნავს, რომ ქალაქი დაეცვათ მინიმუმ 7000 კაცი უნდა ყოფილიყო გალავნებზე. ეს არის ჩვეულებრივი სამხედრო გათვლით არის, თითო მეტრზე თითო კაცი უნდა იყოს, რომ მათი თავდაცვა იყოს ეფექტური. ეს კი არ იყო. აი და თვითონაც თქო უნდა ბერძნები არ იყვნენ ჩართულები. აი ესეც სამწუხაროა და ამაზე როგორც კვლევარები თვლიან, რატომ რომ აღმოსავლეთ რომის იმპერია ეს არ იყო ესეთი ეროვნული სახელმწიფო და არადა იმ პერიოდში უკვე ეროვნული სახელმწიფოები ყალიბდება. ანუ ეს ქვეყანა თავისთავად იმპერატორის უწოდებს რომის იმპერატორს, ამ დროს ქვეყანაში მოსახლეობა უკვე დარჩენილი არიან ძირითადად ბერძნები, სასაუბრო ენა არის ბერძნული, მაგრამ აი ესეთი რომ აი რომ ყოფილიყო რომ საბერძნეთია და სახელმწიფო საბერძნეთი ქვია, შეიძლება მეტი თქვათ აი მოსახლეობიდან თავგანწირვა ყოფილიყო, იმიტომ რომ რაღაც აი გათავისებაც არ ხდება, იმიტომ რომ ხედავთ არის ქალაქი უმდიდრესი ქალაქია, ტონობით ოქრო და ვერცხლი და ძვირფასი ისინი ჩაიგდეს ოსმალებმა ხელში და ამ დროს ხედავთ რომ იმათ ფული ენანება თქვათ ქალაქის დაცვისათვის და პაპი ქირაობს თავისი თქვათ ხაზინიდან იმ 3000 კაცს. აი ეს სხვა შორის ძალიან ესეთი სამწუხარო იმათვის ალბათ, მაგრამ ჭუის სასწაული მაგალითია ყველასთვის. სხვა შორის ნაპოლეონს აქვს აი გამონათქვამი რომ ვისაც ფული ენანება თავისი ჯარის შენახვაზე, მას ხვისი ჯარის შენახვა მოუწევს. აი ზუსტად აი ესეთ ამბავს ჰქონდა ადგილი და ასევე ძალიან ზედმეტად აი ამ რელიგიურ, თეოლოგიურ კამათებში იყვნენ გადართული მაშინ, როდესაც უკვე სერიოზული სხვა სამხედრო და ესეთ პოლიტიკური პრობლემები იყო მათ წინაშე და აი ესე თქვა დასრულდა თქვა აი აღმოსავლეთ რომის ბიზანტიის იმპერიის ისტორია და ხედავთ რომ აი ამის შემდგომ ნელ-ნელა უკვე მოსკოვის თქვა სამთავრო და მოსკოვის ეკლესიის წინა პლანზე გადმოსვლა ხდება უკვე აი მე-15 საუკუნის შემდეგ პერიოდში 1472 წელს ეს თავარი მოსკოვის თავარი ვასილი დაქორწინდება სოფია პალეოლოგზე. სოფია პალეოლოგი იყო აი ამ ბიზანტიის სამეფო კარიდან იყო, ხო? იმით ჩამომავალი, თუმცა უკვე ახლა ის კონსტანტინოპოლი აღებული იყო, ის გადახვეწილები იყვნენ სამეფო კარის ვინც გადარჩა ცოცხალი და მათ შორის ეს სოფია პალეოლოგის ისინი რომში ცხოვრობდნენ, იქ იყვნენ, თვითონაც უკვე ის იმ გარემოცვაში იყო კათოლიკურ გარემოცვაში და აი დაქორწინდა მოსკოვის მთავარი და აი ამ პერიოდში ჩდება ის თეორია მესამე რომის შესახებ, რომ აი პირველი რომი დაეცა, მეორე და მოსკოვი მესამე რომია და ის მეოთხე რომი არ იქნება, ეს ამ პერიოდშივე ცოტა მერე ჩდება, ну აღმოაჩენენ აი ამ თქვათ ხელნაწერებს, არ ვიცი ეს რამდენად თქვათ როგორ მოხდა და არის ნაყალბები თუ არ არის, ყოველ შემთხვევაში მანამდე ცნობილი არ არის, რომ რომელიმე მოციქული თქვათ რუსეთის ტერიტორიაზე ქადაგებდა, იმიტომ ის სამოციქულო ეკლესია ვერ გახდებოდა, თავის პატრიარქი ვერ ეყოლებოდა, იმიტომ რომ პატრიარქი შეიძლება ყავდეს იმ ეკლესიას, რომელიც მოციქულების დაფუძნებულია. საქართველოს ეკლესია, სომხური ეკლესია, თქვათ სხვა ეკლესია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მანამდე ამის წყარო რუსეთში ეკლესია მოციქულმა დააფუძნა არ იყო
მაგრამ აი უკვე მე ესეც აღმოაჩინეს, რომ ანდრია მოციქული, პირველ წოდებული უხადაგი ტერიტორიაზე და ამიტომ მათ უფლება აქვთ, რომ კონდეთ ავტოკეფალური ეკლესია და ყავდეთ თავისი პატრიარქი და შემდეგ საუკუნეში უკვე 16 საუკუნეში ივანე მრისხანეს დროს ამასაც მიაღწევენ და უკვე იწყება მისი რუსული მოსკოვის ეკლესიის ცდელობა, რომ ის გახდეს საერთოდ აი მართლმადიდებლური ეკლესიების ლიდერი და დღესაც ვხედავთ თქვათ, რომ ისინი ამას ქვია კვლავ ცდილობენ აი უკრაინის ეკლესიასთან დაკავშირებით. ასევე ეკლესიების დაპირისპირებაზე როცა საუბრობთ, აი მესამე რომი ვახსენეთ, მოსკოვის ეკლესიის ამბიციები ვახსენეთ და აქვე ეს არის მე-16 საუკუნის 80-იან წლები 1599 წელია, როდესაც აი პოლონეთის და ლიტვის აი რეჩ პოსპოლიტაში შემავალ ტერიტორიაზე, მაშინ უკრაინაც, ბელორუსიაც შედიოდა აი ამ თქვათ იჯერ ლიტვის სამთავროში შედიოდა, მე ლიტვის სამთავრო და პოლონეთის სამეფო გაერთიანდა აი ამ რეჩ პოსპოლიტაში. აი აქ მიიღეს ესეთი ბრესტის უნია. ბრესტის უნია რა არის? ეს ნიშნა, რომ აი ეს მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც ამ ტერიტორიაზე იყო, დღევანდელი ბელორუსის და უკრაინის ტერიტორია, მათ ესე იგი მიიღეს უნია, ნიშნავს, რომ აღიარეს პაპი ეკლესიის უზენაეს მართლად, ანუ წირვის დროს იხსენებენ პაპს. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი მართლმადიდებლური მსახურება იყო იმ ძველ სლავურ ენაზე, მაგრამ ხდებოდა პაპის მოხსენიება. ხო, აი ამანაც რა თქმა უნდა ეს მოსკოვის სამთავრო ძალზე გააღიზიანა და ეს უკვე უნიატებს ისინი თავის ესე ვთქვათ მტრებად აღიქვამენ და მერე უკვე ჩვენ ვხედავთ, რომ მე-20 საუკუნეში, როდესაც მოხდა აი ამ ტერიტორიების შემოერთება, ანუ როდესაც ვთქვათ ის რიბენტროპ-მოლოტოვის პაქტით საბჭოთა კავშირმა და ფაშისტურმა გერმანიამ პოლონეთი გაიყო, ეს ტერიტორიები მაშინ 1940 წელი აღმოჩნდა საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, ნუ მე რა თქმა უნდა ის ომი გაგრძელდა და ამის დრო არ ქონდათ, მაგრამ უკვე 1946 წელს ლვოვში ჩაატარეს საეკლესიო კრება, ის უნია, თქვათ, მე-19 საუკუნეში მიღებული გაუქმეს და უნიატი მღვდლები საერთოდ აღმოჩნდეს ყველა კანონგარეშე და ვინც არ გაიქცა და ვინც იქ დარჩა, ისინი დააპატიმრეს, გადაასახლეს, დახვრიტეს და ეკლესია ფაქტიურად აკრძალეს. მისი აღდგენა, ესეც აღდგენა როგორ, ესე იგი თვითნებური, ანუ ეს თვითონ ამორწმუნეების ხდება უკვე აი პერესტროიკის დროს, გარბაჩოვის დროს, ეს 1986 წელია, როდესაც აი დაიწყო ახლა პერესტროიკა იყო და თქვა აღარ დაძლებენ და რელიგიის თავისუფლებაზე დაიწყეს საუბარი საბჭოთა კავშირში, იქ ეს უნიატები მაშინვე გამოცოცხლდნენ და დაიწყეს იმ ძველი ჩამორთმეული ეკლესიების დაკავება. დაკავება რას ნიშნავს, თქვა შედიან ეს უნიატი მორწმუნეები და აღარ გამოდიან იმ ტაძრიდან და მოითხოვე, რომ იქ მოვიდეს უნიატი მღვდელი და არა თქვა მოსკოვის საპატრიარქოს იურისდიქციაში მყოფი მღვდელი და აი ესე დაიწყო. აი მას სხვა შორის შევინდენად საზოგადოებისთვის არ იყოს ეს ცნობილი, იმიტომ რომ მაშინ ამის შესახებ საბჭოთა პრესაში არ იწერებოდა არაფერი, მაგრამ ეს გახდა ხელახალი აი დაპირისპირების თავარი ესეთი საბაბი მოსკოვსა და რომს შორის. ეხლა საბჭოთა კავშირში კი ვამბობთ, რომ თქვა საბჭოთა რეჟიმი თქვა ეკლესიას ესე თქვა რეპრესიულ მდგომარეობაში აყენებდა, კი ბატონო ესეა, მაგრამ როცა ეს ეხებოდა რუსეთის საგარეო ინტერესებს, იქ კრემლის და მოსკოვის საპატრიარქო ძალიან ესე თქვა ერთად თანამშრომლობდნენ, ამის უამრავი მაგალითები შეიძლება ითქვას და აი ამ პერიოდში მაგალითად 1988 წელს, როცა რუსეთის ნათლობის 1000 წელი აღნიშვნა უნდა ყოფილიყო და ეს იყო გარბაჩოვის სურვილი, მას უნდა რომის პაპი ივანე პავლე მოერო მოეწვია მოსკოვში, მაგრამ აი მოსკოვის პატრიარქი წავიდა კატეგორიული წინააღმდეგისა, რომ რუსეთის მიწაზე თქვათ რომის პაპი არ უნდა ჩამოვიდეს და ხედავთ იმის მე რა გავიდა 30 წელი მეტი და მართლა რომის პაპები ყველგან მოგზაურობენ, ყველგან ჩადიან,
ხო? მაგრამ რუსეთში თქვათ მithumedes მაშინ გარბაჩოვს უნდოდა ხა. ნუ დღეს ვიცით რომ არც რუსეთის პრეზიდენტი არ არის ამის მოსურნე. ორი შემთხვევაში ჩანს რომ ეკლესიის თანამშრომლობა და მოსკოვის თანამშრომლობა იყო ესე თქვათ აი სინქრონულად. კიდე ერთ ფაქტს ვიტყვი, აი ამ პერიოდში 88 წელია, 88 წელი შესრულდა სლავების განმანათლებლის წმინდა მეთოდეს გარდაცვალებიდან 1100 წლის თავის აღნიშვნა იყო და ის არის ჩეხეთში, მორავიაში არის დაკრძალული მონასტერში და რომის პაპს უნდა იქ ჩასულა რომ მოელოცა ეს ადგილი. მთელი მსოფლიოდან ჩადიოდა მილიონობით ადამიანი ჩავიდა მაშინ ჩეხეთში. ვიზა იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიზას აძლევდნენ, თქვა პოლონეთიდან, ჩეხოსლოვაკიიდან, უამრავი მორწმუნე მიდიოდა და პაპსაც ჰქონდა სურვილი იოანე პავლე მეორეს რომ ჩასულიყო. ჩეხეთის, ჩეხოსლოვაკიის, მას ჩეხოსლოვაკია იყო, მთავრობა თანახმა იყო, მათ ვიზაც გამოუწერეს, დაგეგმილი იყო ის დღეები, როცა უნდა პაპის ვიზიტი განხორციელებული იყო ჩეხოსლოვაკიაში და ისე რუსეთის ზეწოლით ჩეხოსლოვაკიის მთავრობამ უარი უთხრა, უარი ათქმეს. ანუ ხედავთ რომ აი საბჭოთა პერიოდშიც როგორ თქვათ ერევა კრემლი აი ამ საეკლესიო ეკლესიას შორის ურთიერთობებში. აი ესეთი, რა ქვია, სურათი გვაქვს და აი ამ უნიატების გამოსვლამ და მოთხოვნამ ძალიან დაძაბა ეს სიტუაცია. ერთი ეს უნიატების გამოსვლა და მეორეც აი ამ 88 წელს 1988 წელს იოანე პავლემ გამოსცა თავისი ესეთი ეპისტოლიცი, პაპები, ზოგჯერ შევა ყოველ წელსაც, ან რამდენიმე წელიწადში ერთხელ, ან შევა წელიწადში ორჯერაც ყოფილა ეპისტოლეს, ანუ მიმართვას, წერილობით მიმართვას ხოლმე წერენ და გამოსცემენ, ხო? აი მაშინ ესეთი ეპისტოლე გამოვიდა სლავორუმ აპოსტოლი, სადაც პაპი თქვათ მოიხსენიეს ან წმინდა კირილეს და მეთოდე, სხვა შორის ესენი არიან ევროპის მფარველები. წმინდა კირილე და მეთოდე, ისევე როგორც წმინდა ბენედიქტე, ითვლებიან ევროპის მფარველებად. წმინდა კირილე და მეთოდე არიან სლავების განმანათლებლები. და აი ამაზე დავა საუკუნეების მანძილზე არის, იმიტომ რომ თქვათ იმ დოკუმენტებით ყველაფრით ცნობილია, რომ კირილე და მეთოდე ხო მაშინ ეს ეკლესია გაყოფილი არ არის, ხო, აღმოსავლეთ დასავლეთ მართლმადიდებლო კათოლიკური არ არის გაყოფილი. რა თქმა უნდა, პატრიარქს პაპს თავისი თქვათ ის ტერიტორიები, სადაც მისი ძალაუფლება, იურისდიქცია ვრცელდება. ყოველ შემთხვევაში იმ დოკუმენტებით, რაც არის რომში, ვატიკანში, ის რომის პაპმა გამოუშვა სლავების მოსაქცევად. მიგეთ, აი ამაზე ძალიან თქვათ, მაშინ თქვათ კონსტანტინოპოლი ღიზიანდებოდა, მე მოსკოვის საპატრიარქო ძალიან ღიზიანდებოდა, მათ არ უნდათ რომ თქვათ აი სლავების განმანათლებლები აღმოჩნდნენ, რომ ისინი რომის პაპმა გამოგზავნა ამ მისიაში. აი ესეთი თქვათ წინაპირობები თქვათ აი ამ დაპირისპირებისა, რომ რაც აი მოსკოვის საპატრიარქოს აქ ვატიკანთან, ხო? იმიტომ რომ თქვათ იმ ბოლო ათწლეულებში ხედავთ რომ ეს მოსკოვის ამბიციები რომ იყოს მოსკოვის საპატრიარქო ლიდერი, ყველა თქვათ ესე იგი დეტალებში ჩანს. ამათ ისინი ხსნიან თქვათ ეს არის სხვა შორის ეხლანდელი მოსკოვის პატრიარქის განცხადებაში რომ თქვათ უმეტესობა 200 მილიონი ეს არის ჩვენ დაქვემდებარებაში ყოფი მრევლიო. ამას თქვათ პატრიარქი კირილე აცხადებს. ანუ 2/3. ხო? ეხლა იმიტომ არის ესეთი გამწვევა უკრაინასთან, რომ უკრაინის ეკლესია თითქმის 2/3 მოქმედი ტაძრებისა უკრაინის ტერიტორიაზე არის. ხო, საკმაოდ დიდ მრევლს კარგავენ და ეს არის, ხო, ძირითადი რაც აღიზიანებს თქვათ მოსკოვის საპატრიარქოს რა ის რო თქვათ მას კრემლი მხარს უჭერს რომ მას დიდი თანხები გააჩნია რომ სურვილი აქვს რომ ის იყოს პირველი და ეს გამოჩნდა კიდე ბოლო წლებში როდესაც აი ჩატარდა თქვათ
სოფლიო პატრიარქის ინიციატივით ეს დიდი და წმინდა კრება რუსეთმა იქ არ მიიღო მონაწილეობა და განსაკუთრებით ეს წავით გამოიკვეთა ამ უკრაინის ავტოკეფალიასთან დაკავშირებული თქვათ ამ ბოლო თვეების ხო შარშან შემოდგომინდა რო აიღოთ ამ და წრევანდელ პროცესებში როდესაც თავარი თქვათ ესე იგი მტერი ვისაც დღე და ღამე თქვათ რუსეთის მასმედია ლანძღავს ეს აღმოჩნდა თქვათ უკრაინა უკრაინელები და უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის მომხრეები ჯერ მანამდეც როცა თქვათ უკრაინა საბჭოთა კავშირი დაიშალა და უკრაინამ დამოუკიდებლობა გამოაცხადა მაშინაც ჯერ კიდე მაშინ ჯერ კრავჩუკი იყო ის ყოფილი ცეკას მდივანი მე პირველი პრეზიდენტი რო იყო მე უკვე კუჩმას პრეზიდენტობის დროს ისინი მხარს უჭერდნენ რომ უკრაინაში დამოუკიდებელი ავტოკეფალური ეკლესია ყოფილიყო და ეს დაპირისპირება იქიდან მოდის. აი ბოლო განცხადება რაც უკვე გააკეთა წელს 6 იანვარს პრეზიდენტმა პოროშენკომ რომ ჩვენ მართალია დამოუკიდებლობას მივაღწიეს 90-იან წლებში, მაგრამ ამ აქტით ანუ ტომოსის მიღებით, რომელიც ახლა იანვარში წელს მისცა სოფლიო პატრიარქმა უკრაინის კიევის მიტროპოლიტს ჩვენ სულიერად გავთავისუფლდით მოსკოვის მონობისაგან. ანუ ეს თქვათ უკრაინის პრეზიდენტისთვის ესეთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის უკრაინის დამოუკიდებლობაში. აი ეს არის ყველაფერი მოკლედ თუ ამაში ებახა მოკლედ უწოდოთ ის ძირითადი თქვათ აი ამ დაპირისპირებების მიზეზი. ხა შედეგი რა უნდა იყოს? შედეგი ის იყო რომ ნუ მოხდა თქვათ ეკლესიის დაყოფა დაშლა, მაგრამ მე ამას ვერთვლი დართვლი რომ რაღაც ეს დიდი უბედურება და ტრაგედია არის. ხა ამ პროცესით თუ ესე მივუდგებით, მთელი პროცესები ჩვენ ნახეთ რომ უკვე მე-16 საუკუნეში აი 2 წლის წინ 500 წელი აღინიშნა საზეიმო მთელ მსოფლიოში რეფორმაციის დაწყების, აი პირველი მარტინ ლუთერის გამოსვლა რო იყო და პაპი ფრანცისკი 17 წლის ზაფხული იყო სპეციალურად შვეიცარიაში ჩავიდა, სადაც შეხვდა რეფორმაციული ეკლესიის ლიდერებს, ანუ ეხა კათოლიკური ეკლესია დღეს ამას დადებითად ხვდება, თვლიან რომ ეს იყო დიალოგის უკმარობის შედეგი რომ მოხდა რეფორმაცია, იმიტომ რაღაც თქვათ ნაწილს თქვათ აი დანაშაულისას კათოლიკური ეკლესია თავის თავზე იღებს იმ 500 წლის წინ იმ განვითარებულ მოვლენებზე. ერთ შეიძლება ითქვას რომ თქვათ როცა ყალიბდება ეროვნული სახელმწიფოები რა აი ესეთი უნივერსალური ეკლესია ცოტა უკვე რაღაცა ეს სირთულეების წინაშე აღმოჩნდება მაშინ, იმიტომ რომ ყველა ეროვნულ სახელმწიფოს რა არის? მას თუ თავისი ეროვნული სახელმწიფო ენა გასაგები ისინი წმინდა წერილის თარგმნასაც პირველი ხო ლუთერმა რაც გაკეთა ბიბლია თარგმნა ხო გერმანულ ენაზე აი ამ თარგმნას ეწევიან და ასევე თქვათ იმ მართლმადიდებლურ ეკლესიებში ვნახავთ ყველა სახელმწიფოსში უკვე თავისი ცელობერო დამოუკიდებელი ავტოკეფალური ეკლესია იყოს ხო ხო და ასევე თუ ავიღებთ დასავლეთ ევროპასაც იქ ხედავთ რომ თქვათ აი კულტურულად განსხვავებულ ერებში ეს თქვათ აი გერმანელი ანგლოსაქსებს გულისხმობ ხო სკანდინაველებს მათთვის აი ეს რომანული ენა ლათინური ენა გაუგებარი იყო უკვე მე-16 საუკუნეში არის წყაროები რომ მღვდლებმაც კი აღარ იცოდნენ ლათინური და მოსახლეობა საერთოდ არ ესმოდა ეს არის თავი რატო არ დაიწყო რეფორმაცია ესპანეთში იტალიაში საფრანგეთში ის რომანულ ენათა ჯგუფია და მათთვის ასე თუ ისე გასაგები იყო და სირთულეს არ წარმოადგენდა მაგალითად თქვა ფრანგისთვის, იტალიელისთვის, ესპანეთისთვის ლათინური შესწავლა, ლათინურზე კომუნიკაცია. როცა მაგალითად ეს სკანდინავიის ქვეყნებში ამ ხალხებისათვის, გერმანელებისათვის, მათ შორის ინგლისშიც, აი სადაც მოხდა უცებ ამის ატაცება რეფორმაციული თქვათ მოძრაობის ეს ალოგიკური, იმიტომ რომ მათთვის ეს ენაც გაუგებარია, ეს ტრადიციები მათ უნდა თავის ენაზე გასაგები რო იყოს, ამიტომ აი მაგალითად ესეთი კურიოზულ ფაქტად შეიძლება ჩავთვალოთ, რომ 1530-იან წლებში ინგლისურად რო ბიბლია გეთარგმნა, ამაზე თავს მოკვეთე, მაგრამ 40-იან წლებში უკვე თვითონ
ჰენრი მერვე ხელს უწყობს რომ ინგლისურად თქვა ბიბლია დაიბეჭდოს უკვე ნათარგმნი იყო და ინგლისშიც უკვე მან დააფუძნა ანგლიკანური ეკლესია რომ უკვე ერთ წელიწადში ისინი ინგლისურ მსახურებაზე გადავიდნენ. ანუ ეს ბუნებრივად იყო ეს მოთხოვნა, ამას ზევიდან ვერ მოახერხებ. ანუ ერთ-ერთი თქვა შედეგი ეს არის რომ მოხდა თქვა აი ამ ეროვნული ეკლესიების ჩამოყალიბება, განახლება და ეკლესია გახდა უფრო მრავალფეროვანი, იმიტომ რომ მრავალფეროვანი სხვადასხვა ეკლესიები თავისი ამ თეოლოგიით, სწავლებით, საქმიანობით, იმით, თუნდაც ესე თქვა დადებითი კუთხით ვავიღებთ ერთგვარი ესეთი, კარგი გაგებით ვამბობ, კონკურენცია ერთმანეთს ავსებენ, უფრო ამდიდრებენ. ხო, ერთმანეთსაგან რაც კარგია ცდილობენ თქვა გადაიღონ, თუმცა აი მე-20 საუკუნეში შეგვიძლია ეს როცა სოციალური მსახურება გახდა წინა პლანზე გადმოვიდა, ეს მაგალითად 1960-ან წლებში მიიღეს თქვა რომის ეკლესიაში ეს დოქტრინა სოციალური სწავლების შესახებ, ხედავ მე მართლმადიდებლებმაც მიიღეს, პროტესტანტულ ეკლესიაში ძალიან ფართო თქვა ესეთ ასახვა და აი ამ ხრივ ეს თანამშრომლობა, რაც შეიძლება მეტი სოციალურ ჰუმანიტარული საქმიანობა გაკეთდეს, აი ესეც მე ვთვლი რომ აი ამის შედეგი, იმიტომ ამაში საერთოდ ისტორია ესეა, რაც მოხდა, ის უნდა ესე ყოფილიყო. ესე რო არ იყოს და ის არა, ეს ისტორიისთვის მიუღებელია, რაც არის, ის არის და ჩვენ აი ეს რეალობა გვაქვს და ამ რეალობაში მაგალითად კი რაღაც დაპირისპირებები იყო ის, მაგრამ საბოლოოდ მაინც ეკლესიები აი ამ შეთანხმებაზე მოდიან. კი შეიძლება იყო, იმიტომ რომ აი რეფორმაციაზე ვსაუბრობთ, თქვა აი მაგალითად ოსმალეთის სულთანმა სულეიმან პირველმა ეს კარგად გამოიყენეს განხეთქილება იმ კათოლიკურ და აი ამ ლუთერულ ან პროტესტანტულ მოძრაობას შორის, პირველ წლებში ამას კარგად იყენებს, აი როცა ეს სამხედრო თქვა ოპერაციებს ანხორციელებს ჯერ უნგრეთის, მერე ავსტრიის წინააღმდეგ, მაგრამ ლუთერი თავის სიცოცხლეშივე მიხვდა რა დამღუპელი იყო თქვა ევროპელებისათვის, ქრისტიანებისთვის აი ეს კონფესიური დაპირისპირება და უკვე თავის ბოლო წერილებში ის უკვე აი ამ საიშურებას, რომელიც ოსმალეთიდან მოდიოდა ქრისტიანული სამყაროსათვის, უკვე ეხმაურება და ამას თვლის, რომ ეს ქრისტიანება უნდა აქვია ოსმალების შემოსევისაგან ევროპის ტერიტორიები დაიცვან. ასე რომ თქვა და ეს ეკლესიათ შორისი ურთიერთობები ვითარდება და მე-20 საუკუნე აი 80-იანი წლებიდან როცა პირველი აი ეს ასიზის შეხვედრები ჩატარდა, მერე თქვა ეს ყოველწლიურად ტარდება ხო ეს ქრისტიანთა ერთობისათვის მიძღვნილი ლოცვები, უამრავი სხვა აქტივობა არის თანამშრომლო ეკლესიებს შორის არის ბევრად თქვა ესე მაღალ ხარისხზე ასული. ეს სულაც არნიშნავს ისე ახლა როგორც თქვა ტაქსოქს აშინებენ რომ აი ეკუმენისტები მოვლენ და ყველას გაერთიანებენ. ეს დაახლოებით ისეთი ნარატივია 30-იან წლებში რო აშინებდნენ ხოლმე თქვა იქ კოლექტივიზაციის მოწინააღმდეგები რომ აი მოვლენ ეხლა და ერთ საბანს შეკერავენ და ყველას ერთ საბანს დააფარებენ. რო თქვა აი ამ გლეხობაში გამოეწვია წინააღმდეგობა ხო ამ კოლექტიური მეურნეობის მიმართ. ესეც ესე ეკუმენისტური მოძრაობა მე ამ ტერმინს შეგნებულად არ ხმარობ, არის ეკლესიათ შორის ურთიერთობები, არავინ არ თხოვს ხო ეკლესიას რომ მან თავის იურისდიქცია, სწავლება, თეოლოგია რაღაცა გაუქმოს ან რაღაც სხვა იმაზე გადავიდეს მიმართულებაზე, არა, ყველა რჩება თავის რწმენაში, მაგრამ აი თანამშრომლობა რაც არის, ეს ძირითადად ეხება სოციალურ, ჰუმანიტარულ კუთხით მოშიობას, ამაში ეკლესიები უნდა თანამშრომლობდნენ, ასევე მშვიდობის დაცვაში. აი ეს არის მთავარი ასპექტი, მშვიდობის დაცვა, ეხლა მშვიდობის დაცვა შეიძლება თქვათ იმ ცივი ომის დროს იყო ძალიან აქტუალური, დღეს უკვე სოციალური დახმარება, იმიტომ ხედავთ რომ უამრავი მილიონობით, ათეულობით, მილიონობით ადამიანი ცხოვრობს, აი ძალიან ძიმე თქვათ ვითარებაში, სხვა შორის აი ვატიკანი ყოველ წელს ამ მონაცემებს აქვეყნებს. ეხლა უამრავი ადამიანი ხა ჩვენ შეიძლება ამას ვერ აგზნობთ, მაგრამ თქვათ აფრიკაში, აზიაში, აი რომ მათ სასმელი წყლის პრობლემაც კი აქვთ.
აი სუფთა წყალი რო დალიონ, აი ამის პრობლემაც არის, აღარ მაქვს საუბარი თქვათ იქ საკვებზე, სამოზე თუ სხვა მედიკამენტებზე ამაზე და აი ამ ხრივ ეკლესიისთვის ეს გახდა პრიორიტეტი. კარგით, მაშინ ახლა კითხვები იქნება, კი დაგღარეთ, სახეები გაქვთ ისეთი, ნეტარი სახეები, ხო და რა ვიცი, შეკითხვებიც გექნებათ. კი ბატონო. როდესაც გაიყო რომის იმპერია, ამ პერიოდში საეკლესიო ცხოვრებაში რა როლი ითამაშა ბერძნულმა კულტურამ? როგორც ვიცით, რომმა კარგად აითვისა ზოგადად ბერძნული კულტურა. კი. ამ პერიოდში საეკლესიო ცხოვრებაში რა როლი ითამაშა დადებითი უარყოფით? კაი, გეტყვი, ძალიან საინტერესო კითხვა არის. რომის იმპერიის გაყოფა ეს გამოიწვია იმ საერთო პოლიტიკურმა ვითარებამ. უბრალოდ მაშინ კიდე კომუნიკაციასთან არის ყველაფერი, არ იყო ეს მობილურები, ინტერნეტი, ეს კავშირები, ტელეფონი არ იყო და ამიტომ წარმოიდგინეთ ამ ხელა ტერიტორია, ესე იგი დაწყებული ესპანეთიდან დამთავრებული სირიით, ხო, ერაყამდე კავკასი იყო საზღვარი და ყირიმი შედიოდა და მთელი ჩრდილო აფრიკა, ხო, ეგვიპტის ჩრდილო. როგორ ძნელი იყო ამ ტერიტორიების მართვა. მაგრამ ამას ართულებდა იმ პერიოდში ბარბაროსების შემოტევები. აი რა დღეს მაგალითად დასავლეთ ევროპაში თუ თქვენ ახლა თვალყურს ავდენთ, აი ბოლო წლებში ხედავთ რომ ასეულობით ადამიანი თქვათ აი ამ განვითარებადი ქვეყნებიდან ეს არის თქვათ აღმოსავლეთი, თქვათ აფრიკა, ყველა ცდილობს სხვადასხვა თქვათ არალეგალური იმ საშუალებით ევროპაში ჩავიდეს. მაგრამ დღეს თქვათ ევროპელები, თქვათ გერმანია არის, თქვათ ბრიტანეთია თუ სხვა ევროკავშირის ქვეყნები, მათ აქვს საშუალება მათი გამოკვების. მათ აქვს საშუალება რომ იმ ქვეყანაში, აი მაგალითად სომალიაში, თუნდაც საქართველოში 90-იან წლებში ეს ჰუმანიტარული ტვირთი გააგზავნა. მაგალითად 92 წელს აქ კათოლიკურმა საქველმოქმედო ორგანიზაცია კარიტასმა მხოლოდ 9 მილიონი ტონა ხორცის კონსერვი გამოგზავნა. დანიური ხორცის კონსერვი და მთელი იმ აფხაზეთის კონფლიქტის დროს იქაც აქაც ამით უამრავ ადამიანს საშუალება მიეცა რაღაც აი საკვები, კალორიული საკვები მიეღო. მაშინ ამის საშუალება არ იყო. იმ პერიოდში თქვათ იმ 1500-2000 წლის იქნებოდა თქვათ გვალვიანი თქვათ წელი, იქნებოდა მოყვებოდა შიმშილობა. ხო? ასევე ეს ათასობით თქვათ ეს ბარბაროსები თქვათ რომ ცდილობდნენ შესულიყვნენ ტერიტორიები დაეკავებინათ, ეხლა ესე მშვიდობიანად არ ხდებოდა. ნუ მაშინაც ეტყობა აი ეს თავისი მენტალობა, ეს ფსიქიკა ვერ გადახარშეს რომაელებმა, თuleiden ჩვენ ასენი რატო უნდა შემოუშვათ. არადა თქვათ ხედავთ იქ უამრავი ფაქტები რომ იყო ბევრი იმპერატორი რომელიც საღად აფასებდა ვითარებას, ისინი მომხრე იყვნენ რომ ამ ბარბაროსებისთვის მიეცათ ტერიტორია უსასყიდლოდ, ისინი დაესახლებინათ. ამით რა იქნებოდა? გადასახადს გადაიხდიდნენ, ქვეყანას მტერი მოშორდებოდა, გარეშე მტერი პირიქით. ესენი იმსახურებდნენ ჯარში. სხვა შორის ჯარის სამსახური ახლა როგორც აი ჩვენთან ჩანს რომ ბევრს არ სიამოვნებს და ხან ზოგი ამ გამოგონილ რელიგიურ გაერთიანებებში შედიან თუ 1000 რაღაცა მახინაციები ცდილობენ ჯარს თავი არიდონ, ეს ჩვეულებრივი ამბავია, თქვენ რა გონიათ რომის იმპერიაში ყველა სიამოვნებით გარბოდა. იქაც არ იყო უკვე იმ ბოლო წლებში იმდენ იყო რომ ჯარში იყვნენ ბარბაროსები. ანუ ეთქვა გერმანელები. იქ სიამოვნებაში რომელი აღარ მსახურებდა. აი ამან დაყובה ეს ბიზანტიაც. იქაც ჯარში იყვნენ სუდაქირავებულები. თვითონ თქვა ბერძნები ისინი აღარ მიდიან მსახურობდნენ. აი მაგალითად იმ სელჩუკებთან, ოსმალებთან აი ეს როცა დაიწყო 11 საუკუნეში პირველი შეტაკებები ბრძოლებში, იქ წერია რომ ეს ჯარისკაცები ბიზანტიის ჯარში რო იყვნენ. ჯერო დაიბნენო თავიდანო იქიდანაცო თავისი მშობლიური ენა ესმოდათ. ანუ ჩანს რომ ესენი თურქული წარმოშობის ხალხი იყო, რომლებიც თქვათ იმ განაპირა ტერიტორიაზე თქვათ სახლობდნენ და ეს სელჩუკები რომლებიც შემოვიდნენ, ნუ თქვათ ის ერთ ენაზე ერთმანეთის გასაგებ ენაზე საუბრობდნენ და ერთმანეთს ესე გაუკვირათ, ხო? ხო და ამიტომ აი ესეთი თქვათ ვითარება იყო იმ რომის იმპერიაში, ვეღარ აკავებდნენ ამ ბარბაროსთა შემოსევას, ამიტომ თეოდოსიმ თვითონ გაუყო თავის ვაჟებს სამართავად, რომ ერთს ემართა აღმოსავლეთი იმპერია, მეორეს დასავლეთი იმპერია. ხო? აი ესე მოხდა გაყოფა. მაგრამ ეხლა თქვენ აი რაც
კითხეთ ამ ეკლესიასთან დაკავშირებით. ეკლესია მაშინ როგორც ესეთი ერთიანი ეკლესია, ეჯერ აი კონსტანტინე როცა ჩაატარეს პირველ კრება და ჩამოყალიბდა ეს მრწამსიანო ეკლესიის წესდება, ხო? ის სწავლება უკვე რაღაც სისტემაში მოვიდა, ყველაფერი გასაგებია. მაგრამ იქაც ტერიტორია ძალიან დიდია, აი ეს პენტარხი, ანუ 5 მთავარი ეპისკოპოსი გამოიკვეთა, რომელიც დანარჩენ სხვა ეპისკოპოსებს ერთგვარად რაღაც ესე ხელმძღვანელობას თუ დარიგებას უწევენ. მიხვდით, ეს აუცილებლად გამოიტანა. ერთის მეორეც ის მერად ჩამოთვალეს პენტარხიაში, ისინი ყველა იმ ეპისკოპოსს ჰქონდა პრეტენზია, რომ ის აი წმინდა ადგილზე ეჯდა, როგორც მაგალითად საქართველოში ცხეთაში სვერცხოვლის როზის ეპისკოპოსი, მას აქვს, იმიტომ რომ ის არის აი წმინდა ნინოს დროს დაფუძნებული კათედრა. ასევე ბიჭვინთაში რო არის, იმიტომ იქაც არის, იმიტომ რომ ის ბიჭვინთაც იმ პერიოდის რომის იმპერიიდან თქვათ ეს ბიჭვინთის კათედრა არსებობდა. მაგალითად, როცა თქვათ იმ ათაბაგებს მოუნდათ, რომ მათ ეკლესიაც გამოეყოთ ქართული ეკლესიისაგან, ხო? მათ მოინდომეს, რომ აი აწყურის, ანუ აი ეს მაწყურელი ეპისკოპოსი, იქაც აქ, იმიტომ ადრია პირველ წოდებულმა იმან იქადაგა, გაიარა და აქაც ჩვენ უფლება გვაქვს, რომ კათედრა შექმნათ. ანუ ესეთ პრეტენზია ჰქონდათ იქაც. ათაბაგებს. Იმიტომ რომ ესე მარტივად არ არის, რომელიმე ეპისკოპოსმა თქვას, რომ აი მე სხვებზე უფრო მეტი ავტორიტეტი მაქვს. ის რომსაც ანტიოქიას კონსტანტინოპოლი დედაქალაქი იყო, იმიტომ გვიან გახდა ის. იერუსალიმსაც და ალექსანდრიასაც ეს თქვათ ავტორიტეტი გააჩნდათ. და როცა მოხდა გაყოფა, ეს აი მთავარი, ეს 4 თქვათ იმ პეტარხიდან 4 ბერძნული ენოვანი, უდელმთავარი სადაც ბერძნულ ენოვანი მოსახლეობა იყო აღმოჩნდა აღმოსავლეთის იმპერიაში. ხოლო დასავლეთში იქ ერთი თქვათ ის რომის ეპისკოპოსი ის არის თქვათ დიდი ავტორიტეტით და ის აღმოჩნდა თქვათ სულიერი ლიდერი და ლათინური ენა და წესჩვეულება იყო. მაგრამ მოდი კიდე ერთხელ გავიმეორებ, ეს არის პაპების ძალიან დიდი უკვე პიროვნული თქვათ დამსახურება, რომ მათ შეძლეს როგორც ვერც ერთმა ვერ შეძლო, რომ ის ავტორიტეტი გაეზარდა. აი მაგალითად ერთ მაგალითს მოვიყვან ლეონ დიდი, ლეონ პირველი, ლეო, ხო? აი ეს რომის პაპი, ატილას შემოსევის დროს იყო რომის პაპი. ის ჩვეულებრივი ეპისკოპოსი იყო ჩანს მაშინ. მაგრამ მან მოახერხა, აი თავის პიროვნული თვისებებით, რომ ეს ატილა ამხელა ეს ჰუნების ურდო მოადგა რომს გასაძარცვად, ხო? ჯერ მათ კონსტანტინოპოლის აღება უნდოდა, იქ იმპერატორმა ფული მისცა და იმ ფულით გამოისყიდეს თავი და შემდეგ უკვე შემოიჭრა იტალიაში და რომის გაძარცვას აპირებენ. ამდენი ეს დამშეული, რა ქვია, ეს ჯარისკაცი რო უკვე ელოდება, ეთქო ითვლიან, ვინ ამდენ იმას ჩაიგდებდა, ხო? სამხედრო დავლას და აი გამოვიდა ეს გალავნიდან ეს პაპი მარტო შეხვდა ატილას ცალკე თქვათ ესაუბრენ თან რა საინტერესო იქ მოდის მდინარეში შეხვდნენ ერთმანეთს. მათ საუბარი არავის არ გაუგია. მაგრამ ფაქტია, რომ აი ეს ეპისკოპოსი ლეონ დიდი ესაუბრა ატილას, ის მოbrunდა, გაიყვანა ჯარი და დატოვეს იტალია. აი ამან გაზარდა თქვათ ესე პირველად სერიოზულად პაპის ავტორიტეტი. ხა იქ თვლიან, რომ მან ეს სასწაული მოახდინა, რაღაც სასწაული მოულინა ატილას, არ ვიცი არავინ არ იცის რა უთხრა, მაგრამ ფაქტი გვაქვს, რომ რომი გადარჩა, გაიზარდა, ხედავთ, ესე იგი ვერავინ ვერ შეძლო რომის გადარჩენა, ერთი კაცი, აი ეს ეპისკოპოსი გავიდა მარტო, ამხელა თქვათ საშინელი ურდოს ბელათან და ის უკან გააბრუნა. აი ეს მერე ვახსენე მე აი ეს თქვათ კარლოს დიდის თქვათ ეს იმპერატორად კურთხევა, იქაც რა თქმა უნდა იმპერატორები, მეფეები აძლევდნენ რაღაც საჩუქრებს მიწის სახით, იმის სახით და ფაქტობრივად რომის პაპები უკვე ამ ადრეული შუა საუკუნეებიდან ისინი არა მარტო ეკლესიის მეთაურები არიან, ისინი აი ეს პაპის ოლქს რუწეთ, ანუ ის სახელმწიფოს მეთაურებიც არიან, მეფეებიც არიან. ფაქტობრივად დღესაც თუ ავიღებ ჩვენ აი ეს 1929 წელს როცა ის კონკორდატი გააფორმა თქვათ მუსოლინიმ რომის პაპთან, ხო, აი ეს კონკორდატი იქიდან ისევ აღდგა თქვათ პაპის როგორც საერო ხელისუფლების
ის მეთაურის რა ეს უფლება და დღესაც თუ ავიღებთ ახლა ზოგს უგლის რომ რატო აი სახელმწიფოს მეთაურები პაპს რო ხდებიან და არც ერთ სხვა საეკლესიო ლიდერს არ ხდებიან კი ბატონო იმიტომ ზუსტად რომ რომის პაპი რა თქმა უნდა ის არის კათოლიკური ეკლესიის მეთაური ის აი წმინდა საყდარი რასაც ქვია ხო ან წმინდა ტახტი რომის პაპი თქვათ იმ წმინდა საყდარი ეს არის სულთა საეკლესიო ესე იერარქია მაგრამ ამავე დროს ის არის ქალაქ სახელმწიფო ვატიკანის სუვერენი ანუ ის არის სახელმწიფოს მეთაური ერთდროულად იმიტომ რომ რომის პაპი რო ჩადის კი შეიძლება ჩავთვალოთ ახლა ვატიკანი სტალინს მიაწერენ ხო ეს ხუმრობად შავი უმორი უყარდა იცით სტალინს ძალიან რომ ის რამდენი ჯარისკაცი რამდენი ტანკი ყავს ხო მაგრამ რომის პაპის ეს ძალაუფლება ტანკებში და ზარბაზნებში არ არის დაახლოებით 1.3 ადამიანი მათ შორის არიან ქვეყნის პრეზიდენტები ისინი არიან თქვათ მისი მრევლის შემადგენელი ნაწილები და აქვე ხაზს გაუსვამ სხვა შორის 1908 წლის აი ამ აგვისტოს ომის შემდეგ იცით რომ ზოგიერთმა ლათინური ამერიკის ქვეყანამ აღიარა ხო ეს აქვია ოკუპირებული ტერიტორიები აი მაშინ როდესაც მოხდა იმდროინდელი პრეზიდენტის შეხვედრა 2010 წელს პაპ ბენედიქტესთან ხედავთ რომ იმის შემდეგ კიდე ზოგიერთ სხვა ქვეყანაც აპირებდა რომ ეცნო ხო აფხაზეთი მაგრამ მათ შეაჩერეს ეს აღიარების პროცესი რატომ რომ ნახეს რომ აი ურთიერთობა თქვათ საქართველოსთან ამ ვატიკანს აქ კარგი ურთიერთობა ეს შეხვედრებია პაპი თქვათ აი სოლიდარობას უჭერს და გასაგები ის ლიდერები ლათინურ ამერიკაში რო არიან ისინი ძალიან მორწმუნეები არიან და მათთვის რომის პაპი დღესაც შევა ავტორიტეტად ანუ თქვათ აი როცა საუბრობთ აი ამ ურთიერთობებზე და გავლენებზე ეს მაშინაც იყო თქვათ დღესაც იყო და თუ ისე თქვათ შევაჯამებ იმ კითხვას კი გასაგებია თქვათ იმოქმედა იმიტომ რომ უფრო ესეთი სწრაფად მოხდა იმ ბერძნულ და ლათინურ წესებზე ეკლესიების აი ამ ნიადაგზე ერთმანეთთან დაპირისპებას ნეტყვი გაუცხოებას კიდე უფრო ხელი შეუწყო აი ეს არის მართალია ამან ხელი შეუწყო გაუცხოებას ბატონო ნუგზარ მე მაინტერესებს ანუ არაერთხელ ახსენეთ საუბარში საქართველოს კავშირი დასავლეთ ევროპასთან, აღმოსავლეთ ევროპასთან და მე მაინტერესებს უფრო თანამედროვე ანუ ეს მიმდინარე პროცესები მოსკოვის საეკლესიო, უკრაინის ეკლესიის ეპარქია და მიმდინარე პროცესი საქართველოს თანამმართველობაში, იმიტომ შეიძლება ითქვას ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალური გახდა ქართული ეკლესია. რაღაცა ფაქტორების დაკავშირებული უკრაინასთან მიმართებაში და რას ფიქრობთ, აქვს თუ არა უკრაინის ამ ავტოკეფალიასთან მიმართებაში საქართველოს ეკლესიას გავლენა, არა გავლენას მოახდენს? ხო არა, გავლენა ყოველ შემთხვევაში ეხლა დღეს იმ უკრაინის დამოუკიდებელ ეკლესიას რა თქმა უნდა მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესიების მხარდაჭერა ეს ჭირდება. კი მართალია მათ ტომოსი მისეს სოფლიო პატრიარხმა აღიარა ხო კიევის მიტროპოლიტი რატომ ის თავიდანვე იმ 1000 წლის წინათაც ეს ტიტული ჰქონდა თუ ის დამოუკიდებელი ახლა ზოგი ცდილობს ახლა რაღაც დამნელობა გაურკვევლობა შემოიტანოს ეს არაფერს არ ნიშნავს პატრიარხის ტიტული მათ არ ჰქონდათ მიტროპოლიტის ტიტული არის ბევრ ეკლესიაში ეკლესიის მეთაურს მიტროპოლიტის ტიტული აქვს მაგრამ ის არის ავტოკეფალური აი ესეა ჩანს რომ თავიდანვე კიევის რუსეთის მიტროპოლიტი როცა იყო ავტოკეფალური არ იყო, მაგრამ მას რაღაც ავტონომია ჰქონდა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ისტორიული წყაროები, როდესაც მას კონსტანტინოპოლის პატრიარხი ან თუნდაც თქვათ რომის პაპი რო წერილებს უგზავნიან, მაშინ წერილესე იყო გრაგნილი და მერე გარშემო წითელი ძაფი ჰქონდა ზონარი შემოხვეული და წითელი ლუქით იყო დალუქული. ამის გარდა კიდე იმ ზონარში იყო ტყვის ბურთულა აქვია გატარებული შიგნით ის ტყვის ბურთულა ასა ბულიტი რაც იცით ხო ბულა ტყვის ამ ბურთულიან სიგელებს უგზავნდნენ მხოლოდ დამოუკიდებელი ეკლესიის მეთაურებს
ანუ რახან კიევის მეტროპოლის უგზავნენ რაღაც არის ავტონომია, მას უკვე ჩანს რომ 1000 წლის წინ უკვე რაღაც გააჩნდა. მერე აი 1654 წელს, როდესაც აი ბოგდან ხმელნიცკი იყო, მან გააფორმა მოსკოველებთან, მაშინ ტერმინი რუსეთი არ არსებობს, არიან მოსკოველები, მოსკოვიტი. მოსკოვიტებთან, ანუ მოსკოველებთან გააფორმა ხელშეკრულება. რატო? იმიტომ რომ ეს ბოგდან ხმელნიცკი, თვითონ ეთნიკურად მე ვფიქრობ, რომ ის მაინც პოლონელი იყო, მაგრამ თქვა, უკრაინის გეტმანი იყო, მეთაური ამ ტერიტორიის, მაგრამ ის შედიოდა რეჩპოსპოლიტაში, დამოუკიდებელი არ იყო, შედიოდა რეჩპოსპოლიტაში, მას ჰქონდა ამ პოლონელ შლიახტასთან, დიდებულებთან დაპირისპირება და იმან ჩათვალა, რომ რუსეთის, მოსკოვის მხარდაჭერა მას დაეხმარებოდა. გააფორმეს, სხვა შორის მაშინ იქ წერია, რომ ეს სულაც არნიშნავს ეკლესიის გაუქმებას. იქ შესულა. რუსეთის, მოსკოვის ფარავლობის მიღება არ ნიშნავდა, რომ კიევის მიტროპოლია უნდა გაუქმებულიყო. მერე აქედან კიდე ერთი 10 წელი გავიდა და მოსკოვლებმა ეს სამხრივად გაუქმეს. მაგრამ გაუქმების სიელში წერია, სანამ უკეთესი დრო არ დადგება. ანუ მაშინ ახლა ცუდი დროა, მოდი აღარ გვინდა ჩვენ დავნიშნავთ მიტროპოლი, ჩვენ დავნიშნავთ, ხო? და არა ბერძნები და არა მსოფლიო ჩვენ დავნიშნავთ და სანამ აქვეა კაი დრო დადგება. ეგეთი კაი დრო მერე აღარ დადგა. მერე საერთოდ პეტრე პირველი მოვიდა, მან მოსკოვის საპატრიარქო გააუქმა და ეს აქცია რაღაც ეკლესია სამინისტროდ, რომელსაც საერო მოხელე სინოდის ობერ პროკურორი მართავდა. ეხლა მოდი ესეც კარგად გავიგო. ობერ პროკურორი მართავდა, არ გავიგოთ, რომ ის ეხლა კვირა ჩაიცვავდა ანაფორას და აკმევდა და წირვას ატარებდა. ან თეოლოგიურ ტრაქტატებს წერდა. არა, ის აკონტროლებდა ეკლესიას, ყველაზე მთავარი რა არის, მისი ფინანსები და კადრები. ფინანსები და კადრები. აი მას აკონტროლებდა. და ესეთი ის შემოიღო პეტრემ და მერე დარჩა მერე რაღაც ძალიან ისეთი მახინჯი ფორმაც მიიღო, მაგალითად 1724 წლის დადგენილებით მღვდლები, ვალდებულები იყვნენ აღსარების საიდუმლო გაეთქვათ პოლიციისთვის. თუ იქ რაღაც კრიმინალი იყო, ესეთ რამე არც ქვეყანაში არ ყოფილა, რომ აღსარების საიდუმლო დელმა თქვათ სახელმწიფო მოხელეს ჩაამბაროს. თუ იქ რაღაც მოხარ, თუ კრიმინალია თორე ხა, თუ იქ მეზობელს კომბოსტო მოუპარეო, მაგაზე არ იქნებოდა, ხო? ანუ აი მაშინ სხვა ეს რუსეთის ეკლესიაში არის რაღაცა ჩინები როა განსხვავებულები, სხვადასხვა ჯვრები ის მაშინ შემოვიდა თორე. მაგალითად ბერძნები გარე ჯვარს მდლები არ ატარებდნენ. ეს არის სულთან ესე რუსული ტრადიცია და იქაც ხო უბრალო ჯვარი, მერე ვერცხლი ჯვარი, მერე ოქრო ჯვარი, მერე გაპატიოსნებული ბრილიანტიანი ჯვარი. ანუ როგორც აი სამხედრო ან სამოხელეო იმაში იყო იერარქია და განსხვავებული ფორმა და ჯილდოები ისინი, აი ეკლესიაში დანერგეს, იმიტომ ეს უკვე ესეთი სამინისტროს ფუნქციები ჰქონდა მას, აი ამ ეკლესია და გასაგები ხარ უკრაინის ავტონომიაზე ან მით უმეტეს ავტოკეფალიაზე საუბარი. არის შემდგომ უკვე თქვათ აი 90-იან წლებში, როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი და უკრაინამ გამოაცხადა თქვათ დამოუკიდებლობა, ხო ეს 91 წლის დეკემბერია, ხო როცა იქ ბელოვეჟის იმაში შეიკრიბენ არა ეს სამი პრეზიდენტი და ელცინი კრავჩუკი და ეს დაშალეს აქვე საბჭოთა კავშირი, აი მაშინათვე უკვე ეს კრავჩუკის ყოფილი ცეკას მდივანი იყო, მაგრამ ის კარგად ხედავდა, რომ დამოუკიდებლობისთვის აუცილებელია, რომ ეკლესია იყოს დამოუკიდებელი, მაშინათვე თქვათ გამოაცხადეს დამოუკიდებელი. თუმცა იმ პერიოდში მაშინ ამას დაახლოებით 4-5 დამოუკიდებელი ეკლესია აღმოჩნდა. ერთი თქვათ, მოსკოვმა დანიშნა ეგზარხოსი, როგორც ეს ნიშნავს, ეს ავტონომიური ეკლესია და ეგზარხოსი დაუნიშნა, რომელიც მართავს იქა და ფილარეტი იყო ეს ეგზარხოსი. სხვა შორის ფილარეტი ძალიან საინტერესო პიროვნება, ის მანამდე იყო მიტროპოლიტი მოსკოვის ეკლესიაში. სხვა შორის ძალიან მაღალი ესეთ თანამდებობები ჰქონდა, უცხოეთში მუშაობდა, სხვა მისიებში იყო, ალექსანდრიაში, მერე შვეიცარიაში, აი მისიებში იყო, ანუ ჩანს, რომ ის საკმაოდ კარგად გათვითცნობიერებული იყო ეკლესიის საგარეო ურთიერთობებში ყველგან
და ის იყო 90 წელს სხვა შორის ერთ-ერთი კანდიდატი 3-დან მოსკოვის პატრიარხის არჩევაზე. როდესაც პიმენი გარდაიცვალა და უნდა ერჩიათ ახალი პატრიარხი, ერთ-ერთი, ალექსი იყო, რომელმაც გაიმარჯვა მაშინ, ხო? მაგრამ ერთ-ერთი იყო ფილარეტი. მან ვერ მიიღო ეს ხმების რაოდენობა, ცოტა იყო, ვინც მან ხარი დაუჭირა და იმის შემდეგ ის როგორც წარმოშობით უკრაინელი გამოგზავნეს უკრაინაში. ასევე, თქვათ, მე ვხედავთ, რომ ეს საბუდანი, რომელიც შემდეგ ხდება ეგზარხოსი, ისი წარმოშობით უკრაინელი იყო და იმიტომ გამოგზავნეს ეგზარხოსი. აი ფილარეტმა მაშინათვე რომ ჩამოვიდა და ეს უკრაინის დამოუკიდებლობამდე იყო ეს არჩევნები, ხო, სადაც მონაწილეობდა. როგორც კი უკრაინა მიიღო დამოუკიდებლობა 92 წელია, მან ამ კრავჩუკთან ერთად, რა თქმა უნდა, უკრაინის პრეზიდენტთან ერთად, აბა სხვანაირად ეს რანაირად მოხდებოდა, მან გამოაცხადა თვითნებურად. ხო? დამოუკიდებლობა. აი ამაზე ის მაშინ შეაჩვენა, თქვათ, იმ მოსკოვის საპატრიარხო. შეაჩვენა როგორ თავიდან შეუჩერა მადლობა ის და მე ბოლოს კიდე შეაჩვენეს აი ამ თქვათ ნაბიჯისათვის, რასაც ესე თვითნებურად თქვათ უკრაინის მის ეკლესიის დამოუკიდებლობა ქვია მის გამოცხადება. მე ვხედავთ რომ შემდეგ წლებში ეს დაპირისპირება კრიტიკა მოსკოვის მხრიდან სულ იყო, მაგრამ ის თქვათ აი ამ თავის რაც აერჩია გზა იმას მიყვებოდა. შემდეგი პრეზიდენტები ახლა კუჩმას რაც არ უნდა დააბრალონ თქვათ რუსეთთან მეგობრობდა, კორუმპირებული იყო, ის იყო ამ სფეროში ეკლესიასთან მიმართებაში ისიც მხარს უჭერდა. და აი ახლა თქვათ ბოლო პოროშენკო ამან ჩათვალა რომ ეს მისი მთავარი კოზირა თან იცით რომ მას ახლა საპრეზიდენტო არჩევნებიც არის და ამით ის როგორც გმირი ისე გამოჩნდა. თქვათ აი ბოლო თვეებში, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ალბათ ფილარეტთან ერთად და შეიძლება უფრო მეტიც იყო უკრაინის პრეზიდენტი, ხო? აი მისი მხარდაჭერა ამ სოფლიო პატრიარხს ჯილდო გადასცა უკრაინის მგონი გვერობა მიანიჭა, ხო? ისა სუი დააკვირდით, სუი ტრიალებდა, თქვათ ის გამოსვლები რო იყო, მაგალითად აი ის დეკემბრის გამოსვლაც მახსოვს როცა რუსეთში დიდი ამბები ატყდა რომ უკვე რომ სოფლიო პატრიარხმა ხო განაცხადა რომ ჩვენ უნდა მივცეთ რომ აი 6 იანვარს ტომოს გადავცემთ, აი მაშინდელი თქვათ მოსკოვის კრიტიკის საპასუხოდ გამოვიდა ის დიდ მიტინგზე პოროშენკო და იქ სადღაც აი სად გამოძევნა ის ძალიან ნაკლებად ცნობილი ლექცია მაიაკოვსკის, იქიდან ფრაზაც მოიყვანა „Ты Москал на Украину зубы не скал“. კვილებს შემოსკოველო უკრაინას კვილებს უკრეჭო. ხო ის მაიაკოვსკის აი ეს ლექსის თქვა და მერე უკვე ეს დეკემბრის ბოლოა, მერე კიდევ თქვი კონსტანტინოპოლში ჩასული იყო და ის ყოველ შემთხვევაში სოციალურ ქსელებში მისი ის გამოსვლა არის, სადაც მან აი ეს ხაზგასმით თქვა, რომ ჩვენ ამით აი სულიერი მოსკოვის სულიერი მონობიდან გამოვედი და მივიღეთ ეს თავისუფლება და ის ლოზუნგი რომ незалежные стране незалежная церковь ეს კრავჩუკის დროინდელია რომ დამოუკიდებელი სახელმწიფოს დამოუკიდებელი ეკლესია ეს აი კრავჩუკის და ფილარეტის 92 წელს არის ჯერ კიდე მაშინ ნათქვამი ამიტომ ესენი ესე ლოგიკურად მიდიოდნენ ამ ნაბიჯისაკენ კი ბატონო ეხლა რა თქმა უნდა ხარს თქვათ არ უჭერენ მაშინათვე თქვათ იყო კრიტიკა, მაგრამ დააკვირდით, ვინ გამოდის ესეთი კრიტიკი, წვავე. ისიც რომ მართლმადიდებლურ სამყაროში არის სხვა ბევრი ეკლესია, სადაც ეს პრობლემა არის, რა ქვია, რომლებსაც უნდათ გამოყოფა, დამოუკიდებლობის მიღება, ის არის მაგალითად თქვათ, როცა აი ესეთი ეთნიკური ჯგუფები სხვა ქვეყანაში ცხოვრობენ, თქვათ მაგალითად ბულგარელებს, უნგრელები, რუმინეთში, რუმინელები ბულგარეთში, იქ და იქ კიდე რაღაც თავისი ავტონომიური აი ამ ეკლესიის შექმნა უნდა და ესეთი დაპირისპირებები ძალიან ბევრი არის, თვითგამოცხადებული, თქვათ ეპისკოპოსებიც ისინიც, გასაგები იქიდან ნაწილი თქვათ მკვეთრად გამოდის წინააღმდეგ, ვისაც თქვათ იმედი აქვს, რომ რუსეთის ეკლესია დაეხმარება.
ხო, მაგალითად, აი სერბეთის ეკლესია არის, ესეთი ანტიოხიის ეკლესია, იმიტომ ბოლო წლებში საერთოდ რუსეთი აფინანსებს და სირიაში საერთოდ რუსეთი ჯარი დგას და გასაგებია ხა ჩვენ ანტიოხიის პატრიარქიდან რა პოზიციას უნდა ველოდოთ, ხო? ცოტა უფრო აი ესეთი საშუალო დამოკიდებულება ქონდა კვიპროს, რომ ისინი შეიძლება თქვათ მაგათეს აღიარება რაღაც პერიოდის მერე ახლა საერთოდ სასულიერო პირებს სიჩქარე და ეს არ უყვართ იქად არც არის მე ვთვლი საჭირო აი ეს დამოკიდებულება სხვადასხვა დამოკიდებულება არის საბოლოო ჯამში მე შემიძლია ვთქვა რომ ხა მათ ეკლესიას უკვე აქვს ეს დამოკიდებულება სხვა ეკლესიებიც აღიარებენ. ყოველ შემთხვევაში მას აქვს დიდი მხარდაჭერა უკრაინაში მოქმედი საკმაოდ ძლიერი თქვათ უნიატური ეკლესიისაგან, იქ რამდენიმე მილიონიანი მრევლია, აქ მხარდაჭერა სხვა თქვათ ეკლესიებისაგან, ეხლა პრობლემა რა არის, თქვათ რუსები რაზე არიან გაღიზიანებული ძალიან, კაი გამოაცხადეს ამათ დამოუკიდებლობა. ეხლა ეშინიათ რომ იქ რაც დიდი მონასტრებია ეს ლავრები, პირველ რიგში კიევ-პეჩორის ლავრა, კიევში რომ რა თქმა უნდა ისინი მოინდომებენ ამ ლავრების დაბრუნებას. 5 ლავრა არის, 4-ია 5 ესეთი ლავრა, რომლებიც რუსეთის ამ ეგზარხოსის იურისდიქციაშია. ესენი ამაზე სხვა შორის წინა წლებშიც იყო. თქვათ უნდათ ესე, ნუ ძალისმიერი მეთოდები მახსოვს 2 წლის წინ იყო ესეთი pravis sektor, რომელიც არის აი შავი წითელი დროშები რო აქვს ყველაზე ესეთი აქტიური პოლიტიკური მოძრაობა ხო ეს უკრაინაში მისი აქტივისტები ცდილობდნენ შეჭრას ამ კიევ-პეჩორის ლავრაში იძულებით რუსები იქიდან გამოეყარათ არ გამოვიდა მე ხა სახელმწიფოც არ დასა არ მისანება მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს პროცესი ალბათ აი შემდეგ ეტაპზე ნელ-ნელა ისინი შეეცდებიან აი ამ დიდი ლავრების თავის იურისდიქციაში გადატანას და ხა რუსეთისთვის ძალიან დიდი დარტყმა იმიტომ რომ თვითონ თუ ავიღებთ აი მოსკოვის საპატრიარქოს რუსეთის ფედერაციას და უკრაინას 2/3 თქვათ აი სამრევლოების არის უკრაინის ტერიტორიაზე რუსეთის ტერიტორიაზე კი უკრაინის ტერიტორიაზე არის ნუ ახლა გასაგებია აღმოსავლეთ უკრაინაში სადაც უფრო რუსულენოვანი ხალხია ისინი ალბათ მე ვთვლი რომ მაინც კარგად ითხოვს რუსეთის ეკლესიის თქვათ კი გალენსკიაში მიწიაღში თქვათ კალთის ქვეშ დარჩებიან მათ არ ექნებათ სურვილი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცენტრალური უკრაინა რაც არის იქ ალბათ ნელ-ნელა მოხდება გადასვლა და ახლა დასავლეთ უკრაინაში სადაც კი ესეთი ეკლესიები ისინი ისეაც იმის იურისდიქციაში არიან და კიდე ერთი არის დამოუკიდებელი ესე თქვათ ავტონომიური მოდესე ეკლესიები უკრაინული კანადაში და შეერთებულ შტატებში საკმაოდ ძლიერი. იქ დიდი თემია, ეხლა მე თვითონ ეხლა კანადელი უკრაინელები მინახიათ, იქ მთელი სოფლებია, რაიონებია, უკრაინელებია, მგონი ინგლისური არც იციან, უკრაინულად საუბრობენ. მათ თავისი ეკლესია, თავისი ეპისკოპოსები ყავთ, ასევე შეერთებულ შტატებში, ისინი იქ როა რუსული ეკლესიები არ დადიან, თავის სამრევლოებია და ისინი არიან კონსტანტინოპოლის იურისდიქციაში. ეს ეკლესიები და აი ახლა როცა იყო მისი ინტრონიზაცია, რა ქვია, უკრაინის მიტროპოლიტის, აი ეს მიტროპოლიტებიც იყვნენ და ამერიკის მიტროპოლიტმა გადასცა ეპიფანეს პირველი პანაღია და მეორე პანაღია გადასცა კანადის მიტროპოლიტმა. ანუ ეს საკმაოდ ძალიან დიდარი და ესეთი გავლენიანი დიასპორული ეკლესიები. ისინი მხარში უდგანან. ნუ ახლა გასაგები მის იურისდიქციაში ვერ იქნებიან ისინი მსოფლიო პატრიარქის იურისდიქციაში არიან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხარდაჭერა, მათ შორის რაც მთავარია, თქვათ, მატერიალურიც, მათ უკვე აქვთ. აი ამ ორი ყველაზე ძლიერი უკრაინული ემიგრაციული აი ამ დიასპორისაგან კანადაში და შეერთებულ შტატებში. მე მგონი გავიცი, რა ქვია. შეიძლება ახლა მასმინძელი რას გვეტყვი? შეიძლება? შეიძლება. კი ბატონო. თქვენ ხარ გექნებათ კითხვა. ჩვენი საუბარი ევროპაში მიმდინარე რეფორმაციაზე და როგორც ვიცით, ძალიან სისხლისღვრელი რეფორმაცია იყო გერმანიაში, ინგლისში, შვეიცარიაში, თან ბართლომეს გამის გახსოვს უგენოტებისა და ხო ის კონტრრეფორმაცია, რეფორმაცია. კი ბატონო.
მე მაინტერესებს მაინც და მაინც ასეთი მძაფრი პროტესტანტული დამოკიდებულება რატომ იყო ინგლისში, გერმანიაში და შვეიცარიაში, რატომ არ იყო მაგალითად ესპანეთში ან პორტუგალიაში ან სხვა კი, გეტყვით, იქ უბრალოდ მე თქვი საერთოდ რეფორმაცია არ იმიტომ რომ იქ ენობრივი თქვა კომუნიკაციის პრობლემა არ იყო. საფრანგეთში, იტალიაში ეს დაიწყო თუ ხედავთ რომ თავიდან იწყება მაგალითად არის ჩეხეთში იან ჰუსის დროს და მაშინ პირველ როცა იან ჰუსი დაწვეს კიდევაც, ხო? 1415 წელს შემდგომ ეს რაღაცა სხვა სახით თქვა ინგლისშიც არის და აი მე უკვე ხედავთ ამ მარტინ ლუთერის სახით მოდი ეს შევხედოთ ვინ არიან საერთოდ აი ეს ვინც რეფორმაციის მოთხოვნით გამოდის ან თუნდაც აი რევოლუციონერები ავიღოთ ხო რაღაც სხვანაირი ხალხია და წარმოვიდგინე ახლა გვინდა უფრო შეიძლება ჩვენი მსმენელისათვის გასაგები იყოს აი ეს დაახლოებით 100 წლის რევოლუციონერები რო იყვნენ ისინი ხო ძალიან ესეთ იდეური იყო და ის რწმენა გააშა და თავს წირავდნენ რომ რაღაც ახალი სახელმწიფო ქვეყანა სამყარო უნდა შეექმნათ ახლა მე რა მივიღეთ ხო თვითონ შეეწირენ პირველ რიგში მაგრამ ისინი ხო თავს წირავდნენ კატორღაში მიდიოდნენ ციხეებში ბევრი ჩამოახჩეს ხო მაგრამ ესეთ იდეურები ხო იყო ახლა წარმოვიდგინეთ როგორი იდეური იქნება მორწმუნე ადამიანის სასულიერო პირი ხო ის მარტინ ლუთერი იყო ბერი აუგუსტინელი ბერი იყო ანუ ის კათოლიკე იყო მაგრამ აი ზედმეტი ეს ჰქონდა მას აი როგორც აღნიშნე რაღაც ხილვებიც კი ჰქონდა რაღაც ალბათ ესეთი ხო ღმერთს ესაუბრებო ანგელოზებს და აი ესეთი დიდი თქვათ ემოციური რწმენის ქვეშ მას თქვათ ის თავისი რაღაც შეხედულებები გაუჩნდა ხო ეხლა ამაზე აღარ ჩაუღმავდები ბევრი რაღაცა მე აღმოჩნდა რომ თქვათ თლათისი არ იყო როგორც ის აღწერს მაგრამ ნუ ითვლება კათოლიკური ეკლესიის შეცდომად რომელსაც თვითონ ეკლესია აღიარებს რომ დიალოგზე არ წავიდნენ მაგრამ დიალოგზე რო არ წავიდნენ იქ ხო მარტო უდლების და ეპისკოპოსების გადასაწყვეტი იყო არა იქ იყო ჩართული ის დიდი კურფიუსტები ანუ ვინც იმპერატორს ირჩევდა ის გერმანელები მათ არ უნდათ იმპერატორის ძალაუფლების გაძლება ნახეს რომ ეს კარგი საშუალებაა რომ ჩვენ მეტი დამოუკიდებლობა მივიღოთ თორე კაი გამოვიდა ლუთერი ის თავის თეზისები გააკრა ლუთერს იდეაშიც არ ქონია რომ მას ეკლესია გაეხრიჭა მას უნდა რეფორმა აი ამ ეკლესიაში სადაც იყო გერმანიაში მას უნდა რეფორმა მას არ უნდა კათოლიკური ეკლესიიდან გამოსვლა ახალი ეკლესიის შექმნა ეს არ იყო საერთოდ ამაზე არც უფიქრია მაგრამ ეს უკვე აი ნახე პოლიტიკურმა ვითარებამ შექმნა ესე თქვათ იმიტომ იქ იმ კურფიუსტებმა ვინც იმპერატორთან დაპირისპირებული იყო ეს მოიტაცეს აიყვანეს თავის ციხესიმაგრეში ეს უკვე 1517 წლის შემდეგ იქ იყო ის 3 წელი იქ თარგმნა მან ეს ბიბლია ებრაული და ბერძნულიდან გერმანულად თარგმნა და აი მერე აი ამის შემდეგ უკვე დაიწყო ეს თქვათ რასაც ვეძახით იმ ომს ამ გერმანიაში აი ეს მომხრენ უკვე მომწიფებული იყო ხა წარმოიდგინეთ რომ თუ მოსახლეობაში ეს იდეა გერმანული ეკლესიის შექმნის თუ მომწიფებული იყო რაც არ უნდა ლუთერი გამოსულიყო და იქ მიტინგები ჩაეტერა ვინ გაყვებოდა ჩვენ ხედავთ რომ პირიქით ის ფეოდალები უფრო წინ იყვნენ წასულები მათ ეს წაიყვანეს ესე თქვათ ლუთერი და მისცეს ყველაფერი რომ მას დაეწერა ეს წიგნები და ლიდერი შეექმნათ ვისაც ხალხი გაყვებოდა ხო აი უკვე მერე განსაკუთრებით აი მისი მოწაფე ესეთ მელანხტონი მერე ნელ-ნელა ყალიბდება უკვე ის ახალი ეკლესია რეფორმაციული ეკლესია რასაც მერე ლუთერულ ეკლესიას უწოდებთ აი ეს აუსბურგის რწმენის აქტი რო შეექმნა ის უკვე თითქმის 30 წელი იყო აქედან გასული და მე უკვე ჩამოყალიბდა ლუთერული ეკლესია მაგრამ რა უნდა რეფორმაში ანუ ეს თქვა რაღაც უკვე თანამედროვე რაც იმ პერიოდმა მოიტანა რა აი ეს მოთხოვნები იყო ზოგი თვლის აი უკვე ბურჟუაზია ყალიბდება ვითარდება და ეს მაინც კათოლიკური ეკლესია ეს არის უფრო ფეოდალური პერიოდის ეკლესია და ამან შექმნა ის ეკლესია რომელიც უფრო აი ბურჟუაზიული საზოგადოებისთვის იყო მისაღები პირველი რაქნეს დაერიან მონასტრებს ხო დახურეს მონასტრები ჩამოაშვეს ამ მონასტრებს მთელი ქონება და ეს ბერები გამოუშვეს გარეთ
თვითონ ლუთერი იმ ერთ-ერთ მონაზონზე, რა ქვია, დაქორწინდა, როგორც გადმოცემა, ეს მონაზონები მორბოდნენ იქიდან მონასტრიდან რომ გამოყარეს, შეშინებულები და გზაზე შეხვდა ეს ლუთერი, მოეწონა ერთ-ერთი, მოიყვანა ცოლი და მერე კიდე წერს, თურმე რა კარგი ყოფილა ოჯახი, ბევრი შვილები გააჩინა მერე. ხო, აი ეს არის ერთ-ერთი, ხო, რა თქმა უნდა, იქ ძალიან ბევრი. ეხლა შვეიცარია ახსენეთ. შვეიცარიაში კალვინი იყო და იმან ბევრად საშინელი ფორმა მიიღო. ბევრად საშინელი ფორმა მიიღო კალვინის, აი ამ კალვინისტურმა რეფორმაციულმა ეკლესიამ. აი იქ იყო რაღაც საშინელებები. აი ინკვიზიცია და ხალხის დაწვევი იმათ მოაწყეს. იქ მაგალითად, ნუ აი ზედმეტი რწმენისაგან, ზედმეტი ხო არაფერი არ არის. დადიოდნენ შევებში ჩაცმული, აიგრძალა სასმელები, სამიკიტნოები. ქუჩაში ანეკდოტს ვერ მოყვებოდი, ვერ გაიცინებდი. თორემ მაგაზე დაგჯდე. ხო? აი ესეთი ზედმეტი, მაგრამ ამან ვერ გაძლო დიდხანს, დაახლოებით რაღაც პურიტანები იყვნენ ინგლისში, ხო? თავიდან მოვიდნენ პურიტანები, ერთი რამდენიმე წელი გაძლეს, ერთი 10-20 წელი და მე ინგლისიდან ხო ხედავ, საერთოდ გაასახლეს. და მე ის პურიტანები ჩავიდნენ და იმათი შექმნილი ის შეერთებული შტატები, ხო? აინდო რომ ზედმეტ ესეთი რელიგიური ფანატიზმი მაინც ხო იღებს ძალიან ცუდ შედეგებს, იმიტომ რომ თქვათ იმპერიას თუ ავიღებთ, ისინი გამოდენ. ჯერ მარტო ინგლისში. ეს სხვა შორის ერთ-ერთმა პროტესტანტმა ეპისკოპოსმა აღიარა. აქ აი რომ დავდიორო ცრემლები მადგევო. ამდენი ეს ძვირფასი უდიდესი მონასტრები დანგრეული, რომელიც აი ამ რეფორმაციის დროს თქვათ იმ პურიტანების და იმის დროს ეს კათოლიკური მონასტრები ხო ბერებს ხოცავდნენ, ანგრევდნენ და ისე ეს ნანგრევებად არის დარჩენილი. რამდენი თქვათ ეს ხატები, ფრესკები, ჯვრები ისინი გაანადგურეს. განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპას, ბალტიის ქვეყნებში იქ თუ ჩახვალ და ნახავთ, იქ მოგიყვებიან თუ ის იყო კათოლიკური ტაძარი, მერე თქვათ ესენი შედიოდნენ პროტესტანტები და ყველაფერს ანადგურებდნენ და სხვა შორის ის ფილმი კრომველზე როა გადაღებული, კარგად აჩანს თუ გახსოვთ, ეს კაი მაგალითია, რითი იწყება ფილმი, რომ ეს კრომველი მოდის, დაინახავს იქ გზაზე თქვა ტაძარს, შევა იქ და დაინახავს, რომ იქ საკურთხევლის ოქროს ჯვარია და ამაზე გაგიჟდება. მეო და ჯვარს ჩამოაგდებს, რომ თუ ჩვენ ამისთვის ვიბრძოლეთ, რომ ეხლა აქ ოქროს ჯვარი დადგანო. ანუ ეს ამ უბრალოების და ამის მომხრები იყო. კიდევ თქვი, რომ მონასტრებს მიწები ჩამოვართვეს ყველაფერი და აი ესეთი უფრო უბრალო იაფასიანი ცუდი სიტყვა, ხო? იაფი ეკლესია შექმნეს ამ თქვა ზედმეტი დიდებულების, ფუფუნების იმის გარეშე. აი ეს იყო. მე რა თქმა უნდა, ეხლა ეს პირველ წლებში, პირველ საუკუნეებში, განსაკუთრებით აი მე-20 საუკუნის 30 წლიანი ომი გეცოდინებათ, მართლა ძალიან სასტიკი იყო, მაგრამ ფაქტობრივად დღევანდელი ევროპა აი ამან მოგცა. აი ამ რელიგიურმა დაპირისპირებამ ნახე დადებითი შედეგი რა იყო. აი მაშინ მიხვდა რომ ტოლერანტობა რა მნიშვნელოვანია. ეს რო არ ყოფილიყო, არ იქნებოდა ის დღევანდელი თქვათ აი ესეთი დემოკრატიული, ლიბერალური, თუნდაც ტოლერანტული ურთიერთობა, იმიტომ რომ აი იმ ძიმე ძალიან დაძაბულმა წლებმა დაანახა ევროპელებს, რომ აუცილებელია თქვათ აი ჯულ შემწყნარებლო, იმიტომ რომ თავიდან როგორი აი პირველი ნაბეჯი რა იყო, რომ ვისი მეფობა მისი რწმენა არის, ანუ მისი ეკლესია არის, ხო? ნახეს რომ ესეც არის, იმიტომ რომ შეიძლება ეგ ჰერცოგი ყოფილიყო პროტესტანტი, მოსახლეობის დიდი ნაწილი კათოლიკე იყო, ხო? ვერ იყო ეს თანხმობა. აი ამიტომ შემდეგი უკვე აი მე 30 წლიანი ომის შემდეგ ხედავთ რომ უკვე ესე ტოლერანტული გარემოყალიბება და მათ შორის საფრანგეთში, ხო, ეს აი ბართლომეს ღამე თქვი, კი იყო ბართლომეს ღამე, მაგრამ მე ხედავთ რომ უკვე ჰენრი მეოთხემ ნანტის ედიქტს გამოსცემს, სადაც ყველა მორწმუნეს თქვათ იმ კალვინისტებს, ჰუგენოტებს რო უწოდებენ საფრანგეთში, მათ თავისი ქონების დაბრუნებით ყველაფრით ისინი გაათანაბრეს თქვათ კათოლიკეებთან. აი შედეგი ეს იყო. კი, შეიძლება ერთ საუკუნე საკმაოდ ესეთი სისხლიანი იყო, ძალიან დაპირისპირებით ახსავსე, მაგრამ შემდგომ უკვე ხედავთ, რომ თქვათ აი ეს ტოლერანტული დამოკიდებულება გახდება უკვე
დომინანტური, თქვათ, ამ ევროპელებისათვის დღევანდელ ევროპას ეგ განსაზღვრავს, ხო? იქ შეიძლება ზოგ ქვეყანაში ქვია შემორჩა ის ძველი რა ის სახელმწიფო ეკლესია, მაგრამ სინამდვილეში იქ ინგლისის სახელმწიფო ეკლესია რას ნიშნავს? ის პირიქით ყველა თქვათ იმ რელიგიურ უმცირესობას იცავს და ეხმარება. არა ის რომ აი თქვათ ჩვენ ვარ და ყველა დაანჩენი უნდა შევიწროებული იყოს. ის რა მეინტერესებს მართლმადიდებლობა როგორც ასეთი საქართველოსთვის რაღაც გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე ხო არის განპირობებული ამას რას ფიქრობთ ზოგადად ეს თურქეთი ირანი რუსეთის თემატიკა არც ხონდა სხვა არჩევანი კათოლიკური თემატიკა ხო ინტო ეს ძალიან საინტერესო კითხვაა ეხლა მაგრამ ჩვენ მთელი ისტორია ვნახოთ იმიტომ რომ იმ როცა ვთქვით ის დიდი სქიზმის მერე ჩანს საქართველოში კარგახან საერთოდ ამას ყურადღებას არ აქცევენ და ეს თემა არ მუსირებს იმიტომ ისე აი რუსუდანის წერილებია პაპთან წავიკითხოთ შემდეგი წერილები უამრავი თქვა გვიანდელი შუა საუკუნეების როგორი დამოკიდებულება ის სურვილი რომ თქვა რომის პაპთან ქონოდათ ურთიერთობა ეს აი თქვა თელ საუკუნეებს გაზდებს გასაგები ხა მაგაში გეთანხმებით გეოგრაფიული მდებარეობა და მეზობლები გარემო ყველაფერზე მოქმედებს გასაგებია ჩვენთან ის ნუ თქვათ იმ აღმოსავლეთ რომის იმპერიიდან შემოვიდა ქრისტიანობა აი ეს თქვა ტრადიციები გავლენები იყო აქ ძალიან ფესვი გაიდგა და ხა მისი შეცვლა თქვათ გამორიცხულია ამიტომ აი ხა სულხან საბორბელიანზე ხო ბევრი საუბარი ის არ იყო თქვა ლათინური წესის კათოლიკი არ იყო ის იყო წმინდა ბასილის ორდენის წევრი აი რაც მე უნიარო ვახსენე უკრაინის იქ ჩამოყალიბდეს თავიდან უკრაინაში ეს შორის ისე ვატიკანის თქვა ინიციატივით იდეით რომ თქვა თუ ამათ აქვთ ის ბერძნული ეკლესიის ტრადიციები რომ წვერი ატარონ და თქვა ისეთი გაშლილი ანაფორით იარონ და ისეთი წირვა ჩაატარონ ეს რატო უნდა თქვათ ჩამოვართოთ ეს უფლება. მით უმეტეს თქვათ იმ კათოლიკური ეკლესიის დამოკიდებულება ესეთია რომ თავარია მათ პაპი მოიხსენიონ წირვის დროს. აი ეს არის. ეს ამას აღგვი როგორც ეს არის ეკლესიის ერთიანობა. დანარჩენი უკვე შიგნით არის შეუულიათ იმიტომ რომ ახლა ძალიან ბევრი ესეთი ტიპიკონი ანუ წესის ეკლესიებია მაგალითად არის სომხურ კათოლიკური ასირულ ქალდეური კათოლიკური აღმოსავლური კათოლიკური ბევრი ესეთი წესია სადაც თავისი ტრადიციით ენაზე ყველაფერი ტარდება მსახურება უბრალოდ წირვის დროს პაპის მოხსენება ხდება პატრიარქსაც თვითონ ირჩევა პაპი არ უნიშნავს პატრიარქს აი ესეთი დამოკიდებულება საქართველოში იმიტომ რომ აქ მე ესეთ რომ ეს კათოლიკურ ეკლესიასთან ურთიერთობა ეს მაინც ჩვენ ესეთი ისტორიული რაღაც რაფუა ევროპასთან ხო ეხლა დღევანდელი ტერმინით ევროინტეგრაცია რო უწოდე და ესე ხედავდა რომ თქვა უკვე შუა საუკუნეებში ევროპა დაქსაქსულია მაგრამ ერთადერთი რაც აი ამ ევროპას აერთიანებს ეს არის ეკლესია აი ამ პაპის სახით. იმიტომ არის სულ პაპს რო წერენ თუ ახლა გასაგებია პაპი ვერჯერით ვერ დაეხმურებოდა ვერც მაშინ და ვერც ეხლა, მაგრამ ის გაუწევდა თქვათ ესე თქვათ რეკომენდაციას სხვა თქვათ ევროპის მმართველებთან. აი ეს არის ეხლა კიდე ბევრი რაღაც მაინც იმ რუსულ და მე საბჭო პერიოდში ბევრი ისტორიული ამბავი მიჩქმალული ეხლა ნელ-ნელა ამის გამოკვლევა ხდება თუნდაც თქვათ აი ეხლა ვახტანგ მე-6-ზე, ანუ ადრე არ იყო ეს წყაროები, მაგრამ მე ახლა ნელა ქვეყნდება, რომ ის ცდილობს არა მარტო თქვათ, რომ რომის პაპთან იქიდან საფრანგეთთან კონდეს ურთიერთობა, იმიტომ რომ სულ მიკვიდა, როცა ახლა ეს ბოლო ფაქტები არ ვიცოდი, რომ რატო ავსტრიის იმპერატორთან არ აქვს ეს თანამშრომლობა, იმიტომ რომ ეს არის მეზობელი ქვეყანა, თან უკვე მე-18 საუკუნეში, როგორც რუსეთი ცდილობს, რომ თურქეთის ოსმალეთში ყოფილიყო მართლმადიდებლების მფარველი უკვე პეტრეს დროიდან ხო ჩანს ეს ასევე ავსტრიის იმპერატორი იყო ოსმალეთში კათოლიკების მფარველი ის ერეოდა საქმეებში აი ბოლო ძალიან საინტერესო მასალები არის სხვა შორის პირველად თამარაშვილმა მიაკვლია 1724 წლის ოსმალეთის რომ ამოთ აი შემოესია და ქართლი დაიპო ჩანს მანამ ნუ ეხლა ის ვახტანგის შეცდომა იყო ეს საგარეო ურთიერთობები რო აქცენტი გააკეთა იმ პეტრეზე, ხო? და გადაიკიდა ირანი და
ქვია ოსმალეთი თელი 2 წელი ოსმალეთი აი ესე ნიადაგს სინჯავს აი დიპლომატიურად თქვა ნიადაგს სინჯავს ავსტრიასთან სხვა ქვეყნებთან პირველ რიგში ავსტრიის იმპერატორთან რომ მე რო ვილაშქრო ქართლში თქვენ ხوار გექნებათ ამაზე წინააღმდეგობა დააკვირდით ხო და ამიტომ სულ მეგვიდა რატო ვახტანგი მესერგად მაგრამ ჩანს ახლა ბოლო მასალებიც არის ყოველ შემთხვევაში ევროპის არქივებში და აქ უკვე ბოლო წელი გამოქვეყნდა მათ შორის აი პროფესორი მორმან პაპაშვილი ვინც ამ თემებზე მუშაობს მან გამოაქვეყნა ხო სადაც არის რომ არის მიწერ-მოწერი გან ვახტანგი იმას გაუგზავნა 2 თუ 3 წერილია ავსტრიის იმპერატორს რომ აი ამ შუამდგომლობას თხოვს რომ მას ის დაეცვა მაგრამ იცი რა რაღაც არის რაღაც წითელ ხაზს რო გადაკვეთავ მე უკვე დახმარების იმედი ძალიან რთული იმიტომ რომ მათ როცა ნახეს მარტო ირანზე და ოსმალეთზე არ არის ავსტრიას და სხვა ნუ ავსტრიას პირველ რიგში არ უნდა რომ კავკასიაში რუსეთი შემოსულიყო გამიგეთ ანუ ეს ძალიან დიდი შეცდომა იყო პოლიტიკური ნახეს რომ თქვა აი ვახტანგი რაღაც თამაშობს და უნდა იმ ჯარების შემოყვანა და თქვათ მისი მოკავშირეობა რასაც სხვა თვითონ პეტრე არც ათხოვს ხო ის ეუბნება გაჩერდიო მაგრამ რაღაც ცოტა ზედმეტი ნაბიჯები გადადგა უკვე უნდობლობა გამოიწვია თქვათ აი ამ ქვეყნებს შორის ასე რომ ეს კავშირები თქვათ იყო რა თქმა უნდა შეიძლება იმ დონეზე ეს დახმარება არ იყო და ვერც იქნებოდა ეხლა თუნდაც სულხან საბორბელი ნავიღოთ ეხლა ჩადის იქა 14 წელში შეხვდა ლუდოვიკო მე-14 და სანამ ის წამოვიდა ლუდოვიკო გადაიცვალა და რომც არ გარდაცვლილიყო საფრანგეთი ვერ დაეხმარებოდა იმიტომ რომ 1703 წელს სასტიკ ომში ის ინგლისთან დამარცხდა მთელი ტერიტორია მათ შორის კანადა ისინი დათმო და იქვე ის მენის კუნძულები ეხლა წარმოვიდგინე ესეთი მარცხის შემდეგ მას კიდე შეეძლო ესეთი შორეული თქვათ ექსპედიციები სამხედრო ექსპედიციები განეხორციელებინა ეს ერთი მეორე ჩვენ ახლა რაღაცა კი გსურს მაგრამ შეიძლება ხშირად ვერ ვითვალისწინებთ აი სხვა გარეშე ფაქტორებს იმიტომ რომ ძალიან კარგი სავაჭრო და სხვა ურთიერთობა ჰქონდა ირანთან საფრანგეთის ინგლისთან ირანთან ხო მათ შორის ოსმალეთთან ამიტომ როდესაც თქო რომ იმის წინააღმდეგ დამეხმარე და ის ქვეყნები კიდე ერთმანეთში პარტნიორები არიან არა ნუ ცოტა რაღაც ისეთ შედეგებს არ უნდა ელოდნენ ხო აი ეს არის მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს დახმარება კულტურულ დონეზე იყო ძალიან მნიშვნელოვანი თუნდაც აი წელს ჩვენ აღნიშნავთ 390 წელია პირველი ნაბეჭდი წიგნის გამოცემისა და ვინ გამოსცა ეს წიგნი ეს თქვა ზუსტად აი კათოლიკური ეკლესიის დახმარებით რომში რა ეს ნიკიფორე ირბახი იყო ჩვენი ელჩი პაოლინი მათ თქვა გააკეთეს ეს პირველი ნაბეჭდი წიგნი და წიგნების გამოცემა იყო და უამრავი თქვა ახლა ის დიპლომატიური მისია რო იყო მაგალითად ერეკლეს ჩათვლი და ისინი ვის აგზავნდნენ ელჩად და ვერავის ვერ ენდებოდნენ ვერ ენდებოდა თავის ოჯახის წევრებს ვერ ენდებოდა თავის თავადებს ეს მეფე იმიტომ რომ ყველა ეშინოდა რომ მოსყიდული არ ყოფილიყო ან რუსეთის ან ირანის ან ოსმალეთის ერთადერთ ვისაც აი ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი საიდუმლო მისიებს ატანდა იყვნენ ეს თქვათ აი მისიონერებს რო უწოდებთ ის ნუ კაპუცინი და სხვა ორდენის წარმომადგენელი სასულიერო პირები აი განათლების კუთხით ის კიდე ბევრი ამას შესწავლა უნდა ჩვენ ვნახავთ რომ ეს ურთიერთობები საკმაოდ ესეთი ქვია იყო კათოლიკურ სამყაროსთან მერე უკვე მე-19-დან სხვა შორის აი ლუთერული ეკლესია ხა 200 წლის თავი აღნიშნეთ შაშან ეხლა დაიწყო აი მასალების თქვათ შემაგზავნული არ იყო მუშაობა, მაგრამ წიგნად ვერ გამოსცემდით ახლა. მეცნიერს ეგ სტიმული აქვს, რომ მე წიგნი გამოსცეს, რაღაც ხო თავს პოპულარობა მიიღოს, მატერიალურიც, ისიც მორალურიც, ხო და აი ამ ხრივ და ერთი და კიდე რო თქვა უცხოეთთან ეს ურთიერთობა როგორ ჩასულიყავი არქივებში, გემოშევერთ ის თამარაშვილის წიგნი იყო, ის იყო და აი ვიცი, ამდენი წელია, მე მგონი 100 წელია, მთელი დისერტაციები რაც არის საქართველოს ევროპის ურთიერთობას, ძირითადი წყარო ეს არის, მაგრამ ეხლა უკვე აი გერმანული ძალიან ბევრი, თქვა ესე დოკუმენტური მასალებიც აღმოჩნდა, რომ ჩვენ ნახავთ, რომ უკვე აი ლუთერული ეკლესიის როლიც რაღაცნაირად გამოიკვეთება აი ამ ქართულ
ევროპულ აი ამ დისკურსში. მადლობა თქვენ, რომ ესე იგი გააძელით, რა ვიცი 2 საათი, 3 საათი რამდენი ხანია, ესე ყურადღებით, რა ქვია, მისმენთ, იქი ძალიან დიდი მადლობა. ეხლა პირველად ვარ თქვენთან მოწვეული და ძალიან კაი შტაბეჭდილებით მივდივარ აქედან, რომ ასევე კიდე შეგვიძლია გავაგრძელოთ ჩვენი ურთიერთობა. მე მინდა ეს კრებული გადმოგცეთ საჩუქრად. ეს კრებული კიდე 10 წლის წინ გამოვეცით, მაგრამ არის ერთადერთი რელიგიათმცოდნეობითი კრებული, ეგ სამეცნიერო სიმპოზიუმი ჩავატარეთ 2009 წელს და იქ წაკითხული მოხსენებები არის აქ არჩეული თქვათ ის შერჩეული მოხსენებებია შესული, მათ შორის არის ერთ-ერთი ჩემი წერილი, რომელიც ამ ეკლესიას შორის ურთიერთობებს და იმ პოლიტიკურ მიზეზებს აშუქებს, რამაც გამოიწვია თქვათ რაღაცა დაპირისპირებები თუ პირიქით კარგი ურთიერთობები ეკლესიებს შორის. ეს მინდა თქვენ გადმოგცეთ თქვენს ბიბლიოთეკას.